ჭეშმარიტ სახეს და ბუნებას ღმერთისას ჩვენ ვეცნობით ბიბლიის ფურცლებით, ჩვენ ერთი წიგნით დავამთავრეთ, მეორე წიგნის წარსულ კვირას მე-14 თავის ჩათვლით გავეცანით. დღეს მე-15, მე-16 თავს მივადექით. საინტერესო თავები არის მე-15 და მე-16 თავი. მე-14 თავი ვიცით რითი დამთავრდა. ეს იყო ერთი ნაპირიდან მეორე ნაპირზე გადასვლის ეს არის ისტორია აღწერილი მანდ, ესე იგი ზღვა უნდა გადაელახათ და აქ უკვე დიდ წინააღმდეგობას წააწყდა ისრაელი ერი და დაიწყეს საყედურები მოსეს მიმართ. გახსოვთ ალბათ ეგ თავი ჩვენ კიდე გამეორების სახით ვიძახი ამას. როგორი საყედურებით აავსეს მოსე. სურათი როგორ ნახავდა დაახჩობდნენ იქა წარმოიდგინეთ 2 მილიონი ნახევარი არმია. რა ვიცი როგორ დაინახავთ ამ არმიაში მოსეს. არ ვიცი, აი დადგით რა ეგ წარმოსახვით ეს სურათი. საერთოდ ბევრმა არც იცოდა მოსე სად არის. დღეს ახლა ტელევიზიის მეშვეობით ჩვენ ვხედავთ ნებისმიერ პრეზიდენტს ტელევიზიით. მაგრამ 2 მილიონი ნახევარი კაცის გარეთ გასული კაცი და სათავეში ერთი როა. როგორ უნდა დავინახოთ ის? 100 კაცი ერთად რო არის შეკრებილი, თუ ის შემაღლებულზე არავი და ბორცვზე ან ტრიბუნაზე, ჩვენ ვერ დავინახავთ მას. და ახლა არსად არ წერია ბიბლიაში, რომ ტრიბუნაზე დგომით დადიოდა მოსე. ესე იგი, ძალიან ბევრი ხალხი ამას მიყვებოდა რაღაცნაირი წმენით, ხომ? და აი სწორედ იმიტომ არის დაბრკოლებები გზადაგზა ერში. და ერთ-ერთ დაბრკოლებას სწორედ აი რომ მოდიან და გახარებულები გაცდნენ ეგვიპტის საზღვრებს, გაიგეს რა ცნობა მათ წამოეწიათ ეგვიპტური რაზმი, ლაშქარი 600 ეტლით შეიარაღებული უსუსური ეძრაელი ერი და კბილებამდე შეიარაღებული თავის დროის კბილებამდე და ეგვიპტე ძალიან ცივილიზებული იყო მეგობრებო. წყლის გაყვანის ისეთი ის ჰქონდათ ეგვიპტელებს გაუცდებით რომ ისტორიული ანალებში რომ ჩაიხედოთ და გაიგოთ ჯერ კიდე როგორ იყო განვითარებული ეგვიპტე. თან იცით ეს ესეთი ადგილი არის რომ წყალის ანატრელი არის მაგალითად და როგორ იყო ესეთი ცივილიზაცია ასეთ დონეზე რომ მათ ეგ პრობლემა არ ქონიათ უწყლობის რაც დღეს არის მაგ რეგიონებში. ხო, დღეს წყალი ძალიან ბევრ რეგიონში არის სანატრელი, რო იცოდეთ. წამოეწია რა ეს ასეთ კბილებამდე შეიარაღებული ეგვიპტელი, ესენი შიშს მიეცენ და მომენტალურად დაგმობა დაიწყეს. ეს ბრბო იყო, ეს 2 მილიონი ნახევარი ბრბო, რისთვის წამოგვიყვანე მოსესეუნებიან აქ, სამარხები ეგვიპტეშიც იყო. და ხდება სასწაული, მერთის ხელით რა თქმა უნდა, მოსი არის ამის წარმომადგენელი. და ზღვა ორად იპოვა. როგორც კედელი მარცხნიდან მარჯვენა აღიმართა და ეს 2 მილიონიანი ხალხი მასა სულ მშრალი მასზე გადავიდა მეორე ნაპირზე და ინერციით გამოდევნებული ეგვიპტელი ლაშქარი ზღვამ შთანთქა და დაიღუპა ყველა. ამას უყურებდნენ თავის თვალით ისრაელები და გაოცებულები იყვნენ და მე-15 თავის სწორედ იქიდან ნაპირიდან უკვე სიმღერით იწყება. ხო პირველი 2-3 მუხლი ეს 19 მუხლის ჩათვლით ეს არის ლამაზი ჰიმნი ღმერთის საქმეზე, მის მაგარ ხელზე. შეიძლება ეს ცოტა ისე დაწყანებულად წაკითხული იქნას და გაანალიზებული. ეხლა დღევანდელი ისრაელი 1967 წელს, როდესაც ისრაელ-ეგვიპტის პრობლემები იყო ახლო აღმოსავლეთში, ისრაელის კბილებამდე შეიარაღებული და შეეძლო ეგვიპტეში ტანკები 2 კვირაში აიღო ეგვიპტე. ეს ის ისრაელი ერია, რომელსაც ახლა ბიბლიაში ნახეთ რა უსუსურია და მორბიან. მათ ეშინიათ რომ სამხედრო შეიარაღებულის ეგვიპტემ არ გაანადგუროს და მართლაც გაანადგურებდნენ. ახლა არაფერი არ იცოდა ამ ხალხმა, მონობაში იყვნენ თითქმის 350 წელი, 120 წელი კარგად იყვნენ და მერე დაიწყო მათი გაუსაძლისი მდგომარეობა ეგვიპტეში. აი სწორედ ამ საყვედურება, ამ ღაღადისმა, ამ ურწმუნოებამ რო იჩინა თავი დაიბღავლა ხალხმა სამარხები ეგვიპტეშიც იყო აქ რა გვინდოდა. მაგრამ მოხდა სასწაული ღმერთის ჩარევით, მოსეს ხელით რა თქმა უნდა, ამ სასწაულის თითქმის ისრაელი ერი გადადის იქით ნაპირზე და იწყება მართლაც კომპოზიტორად ძალიან ძლიერია ჰიმნი, დიდება, სიმღერა. და აკვდებით ჩვენ მოსეც როგორ მღერის ამას აყოლილია ყველა 22 მუხლი, 19 მუხლისში უკვე გამოჩდება მე-15 თავიალ მხედველობაში მისაღები, გამოჩდება მირიამი, ზოგან მირიამი წერია მარიამი, ეს არის აარონისა და მოსეს და 10 წლით უფროსი ეს, 90 წლის არის აი ამ ეტაპზე მირიამი და გახსოვთ ეს 10 წლის იყო, როდესაც მოსეს ჩასვეს კალათაში და მდინარეზე რო ეს მაშინ ეს ის მარიამი არის და აქამდე არ გამოჩენილა. აი აქ გამოჩნდა საკრავით ხელში და ესეც ძალიან ლამაზ სიმღერას უგალობენ და აქებენ. ეს არის ქებათა ქება ღმერთისა, გულიდან ამოძახილი. ყველა შთაგონებით მღერის და სხვათა შორის ძველ აღთქმაში ძალიან ბევრი ნიმუშია ამ სიმღერებისა, რომ აი დავითიც თავის ქნარზე ბევრი ფსალმუნი, აქებარი სიმღერები არის, ასევე იერემია, მართალია სევდიანია, მაგრამ სიმღერა შეხვდება. შემდეგ არა მარტო ძველ აღთქმაში, ახალ აღთქმაშიც არის, მაგალითად ელისაბედი გაიხსენთ, რო გაიგებს, რო დაორსულდება, როგორი ხოტბა და ლოცვა დიდება აღავლენს ღმერთის მიმართ, ასევე მარიამი რო გაიგებს და აპოკალიფსი სავსეა უკვე აი ტახტის ირგვლივ ხალხი გუგუნებს და მღერის. ასე რომ ეს უჩვეულო არ არის ეს ხოტბას შესაცხმელი სიმღერები და ბუნებრივიც არის.
გამარჯვებას ახლავს სიმღერა. გამარჯვებას ამ შემთხვევაში ღმერთი იმარჯვებს, მაგრამ ეს ადამიანები ეზრაელი ერი როგორ მოხდა უცებ რომ ახალი აღთქმა რო გადმოგცემს კერძოდ პავლეს წერილი პირველი კორინთელთა მიმართ გზავნილი მეათე თავის პირველი 2-3 მუხლი მეათე თავის. იქ წერია ესეთი რამე რომ ამ ისრაელის ხალხმა ღრუბლებში და მოსეს ნათლობაში გაიარაო. უცნაური არის რატო დაჭირდა პავლეს რომელ ნათლობაზეა ლაპარაკი იქ მშრალში გავიდა ხალხი მოიხსენება ნათლობა წყალში არის და ამათო წყალში არ გაუულია წყალში ჩაინთქა ეგვიპტელები. ესე იგი რას გულისხმობს აქ პავლე სულიწმინდის მიერ რომელ ნათლობაზეა ლაპარაკი. ნათლობის არსი მეგობრებო მდგომარეობს შემდეგში. ნათლობის არსი არის იდენტიფიკაცია, გაიგივება ვის წინაშედაც შენ ვალდებულ ხარ. ამ შემთხვევაში მოსესთან ნათლობა ნიშნავს ისრაელი ერი აიგივებს თავის თავს მოსესთან. მოკლედ რწმენა მოსეს ჰქონდა და არა ისრაელის ხალხს. მოსეს რწმენით, როგორც იქნა ბოლოს და ბოლოს რო გადავიდნენ იქითა ნაპირზე, მოხდა იდენტიფიკაცია, გაიგივდნენ მოსესთან და ეს ძალიან სულიერი გაკვეთილი არის. იესო ქრისტესთანაც თუ არ მოხდა ჩვენი იდენტიფიკაცია და საერთოდ ნათლობა სწორედ ეს არის, ხომ მთელ რიმებში წყალი მოგეხსენებათ არის, რომ მთელ რიგ დენომინაციებში არის ესეთი რამე ინათლები წყალში ჩაყურყუმელებება ნიშნავს და ამოსვლა იმას, რომ კვდები და მერე ცოცხლდები. ეს არის კვდომა და აღდგომა. რაც გააკეთა იესო ქრისტემ. ადასტურებს შენ ამას, რომ შენ გაიგივდი იესო ქრისტესთან. მასთან ერთად მოკვდი და აღორძინდი. ეს არის ნათლობის რიტუალი. და სწორედ აქ ახალ აღთქმაში, როცა ეს ადგილი თქვენ წაიკითხავთ, შეიძლება გაუცდეთ და თუ ძველი აღთქმა ვიცით, ძალიან ადვილი გასაგებია ახალ აღთქმაში რა არის ეს აღწერილი და ასევე რწმენაზე როცა ლაპარაკი რწმენის გმირებზე ებრაელთა ეპისტოლეში, ეს ახალი აღთქმის ბოლო ეპისტოლე არის 13 პავლეს სახეს უკავშირებთ. აი იქაც მე-11 თავში პირდაპირ წერილი რომ რწმენით, ესე იგი ისრაელის ერი რწმენით გადავიდნენ, გაიარეს ღრუბლისა და იმის ღრუბელი მოგეხსენებათ ღრუბლის სახით ღმერთი ხილულის სახით ახდა ამ ხალხს დღე ღრუბლის სახით ამე კიდე ცეცხლის სვეტად იყო რათა ხალხს დაენახა რომ მათ ღმერთი მიუძღოდათ მიუხედავად ამისა მათ მუდმივი ვარდნა რწმენაში ახასიათებთ ასეთია ცოდილი ადამიანის ბუნება ხლა უცნაური არის მე-15 თავის პირველი 19 მუხლი ეს არის ქებათა ქება დიდება ერთგვარად ისე მოყოლა იმ ამბებისა რაც ეგვიპტეში გადახდა ხალხს და რაც გააკეთა ღმერთმა ამის შემდეგ უკვე 22 მუხლი უკვე იწყება უცნაური რაღაცებით უკვე დაბრკოლებაც მოდის კერძოდ გამოელიათ მარაგი წყლის და ისევ დაიწყო ხალხმა საყვედურები მოსეს მიმართ წყალი არ არის 3 დღე მიდიან უდაბნოში ეძებენ წყალს მიადგნენ წყაროს რომელიც წყალიც არის მწარე სახელწოდებაც მანდედან აქვს ის ებრაული სახელი რო ქვია მაგრამ აი მწარე წყალს როგორი ახლა მწყურველი კაცი ახლა მწარე წყალს ხო ვერ დალევს ისევ აკოთქოთა ერი მოსეს მიმართ. საინტერესო თავი არის მე-15 თავი. მოდი ახლა წავიკითხოთ რომ მე არ დავიღალო შეგაწყინოთ საუბრი და მე გაზადაგზე გამიხადოთ. ხოვთ აი პირველი 19 მუხლი ჩქარ არ წავიკითხოთ და შემეძლოს თქვა თუ პაუზას გააკეთეთ, ჩავერთო ანალიზით. თუ არა და ჯერ წაიკითხეთ მე-15 თავი. იწყება როგორც გითხარით, ჰიმნით. აბა, წაგვიკითხეთ. თავი მე-15 მაშინ უმღერეს მოსემ და ისრაელიანებმა ეს სიმღერა უფალს და ასე თქვეს. უმღერი უფალს რადგან განდიდა დიდად. ზღვაში გადაყარა ცხენი და მხედარი. ჩემი ძალი და დიდებაა უფალი. ხსნელად მყავდა იგი. ჩემი ღმერთია და მას ვაკებ. მამა ჩემის ღმერთია და მას ვადიდებ. მეომარია უფალი. უფალია მისი სახელი. ზღვაში ჩაყარა ფარაონი და მისი ლაშქარი. მისი რჩეული მხედართმთავრები დაიხრჩნენ მეწამულ ზღვაში. მორევმა ჩაიხვია ისინი, ქვებივით ჩაიძირნენ ღურღუმელში. შენი მარჯვენა უფალო განთქმულია ძალით. შენი მარჯვენა უფალო ლეწავს შენს მტრებს. შენი უსაზომო დიდებით ამხობ შენს წინააღმდგომთ. გზავნი შენს რისხვას და ჩალასავით გადაბუგავ მათ. შენი ნესტოების ქარით აზვირთნენ წყლები. კედლად აღიმართნენ ზვირთები. შენით და მორევი შუაგულ ზღვაში. თქვა მტერმა, დავედევნები, მივეწევი, გავიყოფ ნადავს, ჯავს ვიყრი მათზე, მახვილს ვიშიშვლებ და მუსრს გაავლებს მათ ჩემი ხელი. სული შეუბერე და ზღვამ დაფარა ისინი, ტყვიასავით ჩაიძირნენ ბობოქარ წყლებში. ვინ არის შენი მსგავსი უფალო, ღმერთთა შორის? ვინ არის შენ მსგავსად რომ იყოს ძლიერი სიწმინდით, ქებათა ღირსი, სასწაულ მოქმედი? მოიღერე მარჯვენა და მიწამ ჩაყლაპა ისინი. ატარე შენი მადლით ეს ხალხი და გამოიხსენი.
მიიყვანე შენი ძლიერებით შენი სიწმიდის სამკვიდრებელში. გაიგონეს ხალხებმა და შეძრწუნდნენ. აცახცახდნენ ფელაშეთის მკვიდრნი. მაშინ შეშფოთდნენ ედომის მთავრები. მოაბის ბელადები შეიპყრო შიშმა. დააყუნდნენ ქანაანის მკვიდრნი. დაეცათ თავზარი შენი ძლიერი მკლავისაგან. ქვასავით იდუმონ, ვიდრე ჩაივლიდეს უფალო შენიერი, ვიდრე ჩაივლიდეს ეს ხალხი, შენ რომ დაიხსენი. შეიყვანე და დააფუძნე იგი შენ სამკვიდრო მთაზე. იმ ადგილას შენს დასავანებლად რომ შექმენი უფალო. იმ საწმიდარში შენი ხელით რომ დაამყარე მეუფევ. იმეფებს უფალი უკუნითი უკუნისამდე. როცა შევიდნენ ზღვაში ფარაონის ცხენები, ეტლებითა და მხედრებითურ, ზღვის წყლები მიაქცია მათზე უფალმა. ხოლო ისრაელიანები მშრალად გავიდნენ ზღვაში. აიღო ხელში დაფდაფი მირიამ წინასწარმეტყველმა, აარონისდამ და მიყვნენ მას დედაკაცები დაფდაფებით და დააბეს ფერხული. ასე შეუძახა მათ მირიამა, უმღერეთ უფალს, რადგან დიდად განდიდდა იგი. ცხენი და მხედარი ჩაჰყარა ზღვაში. დადრა მოსემ ისრაელი მეწამული ზღვიდან და გავიდნენ შურის უდაბნოში. 3 დღეს იარეს უდაბნოში და ვერ იპოვეს წყალი. მიადგნენ მარას, მაგრამ მარაში წყალი ვერ დალიეს, მწარე იყო. ამიტომაც ეწოდება სახელად მარა, მწარე. შეშჩილა ხალხმა მოსეს და უთხრა, რა დავლიოთ? შეღაღადა მოსემ უფალს და დაანახვა უფალმა მორი. ჩააგდო იგი წყალში და გამწყნარდა წყალი. იქ დაუდგინა უფალმა ხალხს წესი და სამართალი და იქ გამოსცადა იგი. თქვა, თუ გაიგონე ბუფლის, შენი ღვთის ხმას და სწორედ მოიქცევი მის თვალში, ყურს დაუგდებ მის ბრძანებებს და დაიცავ ყველა მის წესს. არ შეკრი არც ერთ სენს, ეგვიპტეს რომ შევყარე, რადგან მე ვარ უფალი, შენი გამკურნებელი. მივიდნენ ელიმში, იქ იყო 12 წყაროს თვალი და 70 ფინიკის ხე. იქ დაიბანაკეს წყლებთან. მე-15 თავი ძალიან ამაღელვებელიც არის. აქ ანთროპომორფიზმთან გვაქვს საქმე, რა ნიშნავს ანთროპომორფიზმი? ესე იგი, ადამიანური თვისებებს ღმერთს რომ მიაწერენ. ახლა ღმერთი ხომ ისეთი არ არის, ადამიანური თვისებების მატარებელი ღმერთი არ არის, მაგრამ სხვა ხერხით ვერ გამოხატავ ამას და ჩვენ არ გვეგონოს ეს ან ზღაპარი და ან რაღაც. აი ჩვენ ვიცნობ ჩვენ ბუნებას, ადამიანურ ბუნებას და როდესაც ლაპარაკი არის ღმერთის და აი სხვა მეტაფორები, ამას ქვია მეტაფორა ანთროპომორფიზმის მეშვეობით. ხომ აი როგორ არის აღწერილი? თითქოს ადამიანი არის ჩვენ წინ ძალიან ძლიერი და ძალიან რაღაცა ესეთი უძლეველი. ღმერთის ესეთი წარმოდგენა იქნება არასწორი. ეს ამიტომ ქვია ამას მეტაფორა არის ნახმარი, ხოლო ანთროპომორფიზმი, ესე იგი, რას ნიშნავს ანთროპომ ბერძნული სიტყვა არის ადამიანური თვისებების მიწერა ღმერთს. ასე უფრო გაიგებს ადამიანი, ესე იგი, რაზეალა, რომ წარმოდგენა შეგვექმნას. აკი თავად იესო ქრისტე რო შეიზღუდა თავის შესაძლებლობებში და ადამიანის ფორმით შემოვიდა, ის ადამიანურ სახეს კი არ ატარებს. ამიტომ არ არის სწორი, როდესაც ჩვენ გამოვაქანდაკებთ სახეს და მერე თაყვანს ვცემთ, რომ თითქოს ეს ღმერთი იყოს. აი იესო ქრისტეს სახე არის რენესანსის ეპოქის მხატვრების ესე გამოხატავდნენ. ეს სწორი არ არის, იმიტომ რომ ეს აკრძალვა არის, დარღვევა არის იმ ცნებისა, რომელიც დაგვიდო ღმერთმა, რომ არ უნდა იყოს არანაირი ხატი ჩემიო, არანაირი არც ერთი ფორმის ეს ცხოველი იქნება ადამიანი თუ რაღაც საგანი. იმიტომ რომ ღმერთის ჩვენ ვერ გამოვხატავთ. ახლა უბრალოდ ისი არის ხალხი აღტკინებული და გახარებული, ახლა წარმოიდგინე შიში რა, ეს ის ხალხია, უცებ როგორ გამოიცვალე ეს ხალხი. სახსახებენ იმ ნაპირზე, რომ მიუახლოვდნენ მეწამული ზღვას, წითელი ზღვა დღევანდელი ეს ვინც იცის, აი ეს სინაის ნახევარკუნძული და ეს არაბეთის ეგვიპტის ისა, მისთვის ძალიან ადვილი წარმოსადგენია ეს ადგილები. მეწამულიც ქვია მას ქართულად და წითელი ზღვა. არის გადასალახავი და როგორი ახლა 2 მილიონი ნახევარი კაცმა როგორ უნდა აგემი არ არის, არაფერი არ არის. და აი ეს სასწაული იმით არის სასწაული და გააოცდა ყველა ეს ვინც მხილველი იყო ამისი და მხილველი რა თქმა უნდა ისრაელი მარტო ერი არ იყო და აკვდით სად გასულა ამათი ამბები ამ ღმერთის საგმირო ამბები მოაბი და ედომი იყო მან ჩამოთვლილი. ცახცახი და კანკალი დაუწყიათ მათ. როგორ შეიტყეს მათ ეს? როგორ ემცნო მათ ღმერთის ასეთი სასწაული და რატომ შეიპყრო შიშმა ედომი და მოაბი. ეს ვიცით შორეული წინაპრები არიან. ედომეს საფუძველი და სათავეს უდევს იაკობის ერთ-ერთი შვილი ჩვენ ვისწავლეთ პირველ წიგნში ესავი და მოაბი კი ეს ლოტის შთამომავალი არის, რომლებიც დაუძინებელი მტრები იქნებიან უდაბნოში ხეტიალის დროს ისრაელი ერისა. აქ არის ერთი კიდე საინტერესო დეტალი. ფაქტობრივად ყველა გუგუნებს, ახლა ყველა იდენტიფიკაცია მოახდინა მოსასთან და იწამეს მოსე და იწამეს ღმერთი. მაგრამ რწმენით გადარჩნენ არა ინდივიდუალური რწმენა ქონდა ყველა ამ ხალხს. ეს ის ხალხი არისო მე-14 თავში ბოლოში რო წავიკითხეთ, როგორ კანკალებდნენ და თრთოდნენ, რომ დაამთავრდა და
ჩვენ ახლა ვიღუპებით აქ სამარხები ეგვიპტეშიც იყო და რისთვის წამოგვიყვანეთ ეუბნებოდნენ მოსეს ისინი და მოსემაც შეღაღადა ღმერთს და რომ არა ღმერთის ყოვლის შემძლეობა ეს მოსე მიცოდა მოსე აკი უშუალოდ მოსესთან აქვს ურთიერთობა ღმერთს გაიშვერს რამ ღმერთს ზღვის თავზე ის ზღვა მომენტალურად კედლად აიმართება მარჯვნიდან და მარცხნიდან და ახლა ამას ვერავინ ვერ ახსნის სხვათა შორის ლიბერალური თეოლოგები ადრეც გითხარით ძალიან სხვანაირად ხსნიან ამას ძალიან ბევრი ინტერპრეტაციებია ამ საკითხის ზოგი არ მიაწერს ღმერთის სასწაულს უბრალოდ ეს მიაწერებაო სტიქიურ თქვათ აი მიწა იყო რაღაცა გაიხსნა იქ მიწისძვრა იყო ან ქარი იყო აღმოსავლეთიდან მაგრამ ინტერპრეტაციები არასწორი არის იმ თვალსაზრისით რომ თან თეოლოგი გერქვას კაც და ღმერთის სასწაული არ იწამო რანაირი თეოლოგი ხარ მე ვერ გავიგე აქ მარტივად ჩაულებრივად არის მისაღები ერთი რამ აქ იყო სასწაული ღმერთი ჩაერია და ღმერთი თავის შექმნილ ქვეყანას როგორც უნდა ისე მოიქცევა მის კანონებს როგორც უნდა ისე გადაატრიალებს გადმოატრიალებს იგი არის თავი და თავი და ისევე როგორც ოსტატს შეუძლია შეცვალოს ხო რა ვთქვა მაგიდის რაღაცა ფორმა ხო ვინც გამოთალა მაგიდა მას შეუძლია რაღაცნაირად სხვა ის მიანიჭოს მას დატვირთვა და გადააკეთოს ის ან გადმოაკეთოს ისევ ან თლიანად შვაზე გააპოს იმიტომ რომ იგია ოსტატი და შემოქმნელი როგორ ღმერთისთვის ეს შეუძლებელი რატო იქნებოდა ამიტომ ქრისტიანი მორწმუნეებისთვის ეს სასწაული ლამაზი სასწაული არის და აქ არის დიდი იმედი სწორედ ამ 2,5 მილიონმა ბრბომ იხილეს სასწაული და იქითა ნაპირზე უყურებენ მოწმე არიან როგორ წაიღო წყალმა აი ეს შიშის მომგვრელი არმია ეგვიპტელებისა და 600 ეტლი ეს ახლა თითო ეტლში 2-3 კაცი იჯდებოდა ალბათ თუ გინახიათ რა ვიცი ან სურათები ან ძველი ფილმები აღდგენას რო ემსახურება ესეთ ძველი წარმოდგენებისა ნახავდით ეტლზე ერთი კაცი არ იყო ხო თუნდაც 2,5 მილიონი კაც გამოეკიდა სულ ცოტა ესე იგი დაახლოებით 2,000-მდე თუ მეტი არა 3,000-მდე კარგად შეიარაღებული ჯარი ამ მონებს ახლა არც გამოცდილება ჰქონდათ ომის და არც ხმლის და არაფერი ხელთ არ აქვთ მათ მიდიან არც კი იციან სად და როგორი ახლა დაიჯერო სად მიდივარ გავიდა უკვე თითქმის წავიდა გავიდა თვე-ნახევარი 3 თვე სულ მალე 3 თვეები შეუსრულდება თამამად სანამ მივლენ ისინი სინაის მთასთან მაგრამ მანამდე გასავლელი არის უდაბნოს რამოდენიმე ადგილი როგორც აქ სური თქვა და მერე მივადგებით სუმს და მერე სინაიმდე სანამ მივლენ ისრაელის ერი აი ეს ისე იცვლება განწყობა სიხარულისა დიდებისა მომენტალურად შეიცვალა როდესაც მარაგი წყლის აღარ არის თუ მიაქციეთ ყურადღება ეს 22 მუხლიდან დაიწყო მარაგი აღარ აქვს ეგვიპტიდან წამოღებული წყლის იქ კიდე უამრავი წყლები იყო წყალსაცავები იყო ეგვიპტეში და დაიწყო ხალხმა ისევ და ისევ საყედურები აღივსო ყველაზე გული საყედურებით და რა ვიცი ეს რითი დამთავრდებოდა რომ არა ღმერთის ისევ სასწაული წყალს მიადგნენ აქ შეგნებულად ღმერთი რატო აკეთებს ისეთ რამეს აქ უნდა მივაქციოთ ყურადღება ერთ რამეს ღმერთ შეეძლო აგზით ეტარებინა და არა მიიყვანა პირდაპირ იმ ადგილზე სადაც არის წარე წყალი როგორი აქვს წყურია მაღალ დონეზე და ამ დროს წყალი არის წარე ვერ დალევ მას აი როცა მწყურვალეა კაცი ოკეანის წყალს ვერ დალებთ თქვენ იქ მლაში არის იგი და მწარეა ხო ამ შემთხვევაში ან მარილი იგულისხმება ხლა მწარე ისე წიწაკები კი არ იყო ჩაყრილი არის ვინც გეოგრაფია იცის არის მტკნარი წყალი და არის მლაშე წყლებიც არის ოკეანეების ზღვები მლაშია ეს იმდენად მლაშე იყო მწარე იყო ეს წყალი სხვათა შორის თანამედროვე დღევანდელ იმაში და ზესტობა არსებობს აი ამ უდაბნოში და მას სახელი სვაქვია ახლა მაშინ იქ ბიბლიაში ადგილმდებარეობები რაღაცნაირ ინფორმაციას გვაწვდიან ღმერთის შესახებ თან ინფორმაციის მატარებელია როდესაც ებრაულად ამას მწარე ქვია წყალი თვისებიდან ამოდის და მწარე დღეს სახეშეცვლილი იმით არის დღეს ეს ამბობენ რომ უკვე დააშრობისას პირზეაო 2 მილიონიანი მასა წარმოიდგინეთ ახლა არ გინდათ დააპუროთ წყლით მარაგი აღარ არის და უცებ მწარეა მომენტალურად ამათი სასიხარულო განწყობა დაეცნენ და შეიცვალა ურწმუნოებით ეს ახასიათებს ჩვეულებრივ ადამიანსაც შეიძლება ქრისტე იწამო მორწმუნე გახდე დღეს საქართველოში არიან მორწმუნე ცხოვრებაში შეხვდებათ რამე პრობლემა და მომენტალურად საყვედურები მოდის აი ეს რაღაც უცნაურია ყველანაირი იმას ხო ღმერთი გვიგზავნის ჩვენ საინტერესოა როცა ჩვენ ვიწამებთ ღმერთს და უკვე მათ ღმერთის დიდების მოწმენი იყვნენ ეს ისრაელის ერი აი რატომ უღალატად რწმენამ თანამედროვე 21 საუკუნის კაც გასაგებია რწმენა რატო ღალატობს მას წარმოდგენა ღმერთზე არ აქვს არ უნახია არ უსმენს არაფერი და მის ღმერთზე წარმოდგენება განისაზღვრება მხოლოდ და შემოიფარგლება იმ ადგილობრივი ეკლესია შენობებით რომელშიც დაეხეტება ყოველდღე და იქ წარმოჩენილ მღვდელსა და რაღაცა წვერცამეტა მღვდელს ჩიოლაშვილს უყურებს ამით არის აი შემოსაზღვრული ის მაგრამ ისრაელის ერი
მოდელი კი არ მიუძღოდა წინ, მოსესაც ვერ ხედავდა ბევრი. სასწაული რომ არ მოიხდინა, მოსესი ხალხი დაახჭობდა მაგას, ხო? წამოგვიყვანე ეგვიპტიდან, არ ვიცი სად მიდივართ. წარმოიდგინეთ ახლა რა. უდაბნოში სად უნდა წახვიდე უკან? როგორ უნდა წახვიდე? არ იცი წირა გელოდება, ქალაქი არ არის. უდაბნო, მიაქცეთ ყურადღება უდაბნო, რის სიმბოლოა? ეგვიპტე რის სიმბოლოა? გითხარით ხომ? ეგვიპტე ქრისტიანისთვის დღეს არის მიწერი ცხოვრების სიმბოლო. როგორ არის პირველად ღმერთს რო იწამებ, მაინც გინდა დაბრუნება მიწერ წუთის სოფელში. და წუთის სოფლის სიტყვება გახსოვს შენ და მარაგი შემოგელია რა წუთის სოფლის ეგვიპტიდან წამოღებული წყლისა, შენ მომენტალურად გინდა იქ დაბრუნება. აღმობრუნებული ქრისტიანი წესია. ქრისტიანი იყო ნიშნავს, უნდა შეიცვალო ცხოვრების წესი, აზროვნების წესი და ღირებული უნდა გადააფასო. მაგრამ ისეთ ტკბილია ეგვიპტეში წყლის დალევა, რომ შენ მწყურვალს უკვე ყველაფერი ცუდი გეჩვენებოდა, მით უმეტეს მწყურვალს, რომელსაც უკვე წყალი, მარაგი ეგვიპტისა წუთის სოფლისა აღარა აქვს, აი ეს მწარე წყლის შეთავაზება აღაშფოთებს. და მოსეც რა თქმა უნდა აქ ღმერთს მიმართა მოსემ და ბუნებრივიც არის და ჩვენ ვართ მოწმენი ერთ ძალიან კარგი წინა სახისა და ხატისა, რომელიც ახალ აღთქმაში კორინთელთა პირველ წერილშიც არის გადმოცემული, ეს რომ როცა მე-11 მუხლის მეათე თავი მე წეხან დავასახელე, პავლე სულიწმინდის მეშვეობით რო გვახსენებს, რომ ის რაც მათ გაიარეს, ეს სახეები იყო ჩვენთვის, აი დღევანდელი მორწმუნესთვის. ეს სახეები იყო, წინა სახეები და ერთ-ერთ წინა სახეთ სწორედ ქრისტეს წინა სახე იგულისხმება, როცა პავლე ლაპარაკობს ქრისტეზე ლაპარაკობს და წინა სახეები ძველი აღთქმიდან აქვს მას. ამიტომ ვიძახით, ახალი აღთქმა ყოველთვის გასაღებია ძველი აღთქმისა, რომ კარგად გავიგოთ და ვირწმუნოთ ჩვენ წინ არსებული ახალი აღთქმის ხალხმა ქრისტე ვინ იყო ეს. გახსოვთ, ძელი აიღეო ეუნება ღმერთი, ახლა რომ წავიკითხეთ და ჩააგდეთ წყალში და მტკნარ წყალად იქცა, დასალევად უკვე ვარგისიანი არის. რა არის ეს, რის სიმბოლოა და სად ხვდება ჩვენ კიდე ძელი და რა არის ძელი? მეორე ჯულის კანონში პირდაპირ არის ჩაწერილი, რომ დაწყევლილია ვინც ძელზეა გაკიდებული. ასევე ახალი აღთქმაც ადასტურებს ამას. რატომ უნდა იყოს კაც დაწყევლილი ძელზე და რა არის ძელი რის სიმბოლო? ძელი არის იმ მოგეხსენებათ, ხე იყო გამოყენებული იესო ქრისტეს ჯვარზე გასაკრავად. სხვადასხვა მხატვრებს სხვანაირად აქვს წარმოდგენილი. ესე იგი ეს ქრისტეს წინა სახე არის. ქრისტეს წინა სახე არის, როდესაც მწყურვალი ადამიანი ქრისტესთან როცა მიდის, იგი ამ მწყურველის ძლიერ ნდომას იკლავს. იოანე მახარებელი მე-7 თავში გადმოგცემს ამას ქრისტე რო დადგება ხალხთან, ეთქოს ვისაც წყურია მოდით ჩემთან და დალიეთო, მე ვარ წყალიო. მიაქცეთ რა კარგი სახე და ხატი არის ეს იესო ქრისტესი და ეს ძელი ჩავარდა და მტკნარი წყალი სასმელად ვარგისიანი იქნა. ხალხი დამშვიდა, დაწყდა, დაიცა. უცნაურია, მე რამდენად უკვე რიგით მე-7 მოვლენასთან გვაქვს ჩვენ საქმე, გამოსვლადან რო ვიწყებთ, ესე იგი ათვლა იწყება ეგვიპტის და დატოვა ერმა, თუ დათვალეთ თქვენ, 7 მოვლენა არის, სანამ სინაის მთასთან მივლენ და უნდა ნახოთ თანდათან რწმენა ურწმუნება. საოცარი ამბრბოს თუ არაჩვენე მატერიული გამოვლენება რწმენისა, ისინი არ იჯერებენ არაფერს. მართლაც როცა რწმენაზეა ლაპარაკი, თუ მე არ ვიწამე ღმერთის ძალა და ღმერთის ყოფნა ჩემთან, ისე ბრმად ვინმეს გაყვებით. რწმენა ყოველთვის რწმენა იმის არის, რომ თქვენ ვიღაცას ენდობით. თვითფრინავში როცა კაცი ჯდება და უნდა გადაფრინდეთ 13000 კილომეტრზე, თქვენ რწმენით ჯდებით იქ. რწმენა გაქვთ იმისი, რომ თვითფრინავი არ ჩამოვარდება, პილოტი არის თვითფრინავში და დანიშნულ ადგილზე წყნარად მიგიყვანთ. ვინმეს ეჭვი, როგორც კი შეეპარება, შიშით და ცახცახით არის ის 13 საათი. სწორედ თვითფრინავში ეშინია იმ ხალხს, ვისაც რწმენა ღალატობს, რომ ეს ჩავა ისე. და ნახევრად გახლეჩილები არიან. ასეთი ადამიანები ნერვიულობენ, მედიკამენტებით სარგებლობენ. თუ როცა რწმენა არ აქვს, რწმენა უკვე იხლიჩება ადამიანი. რწმენად როცა შედიხართ რაიმეში, თქვენ გჯერათ იმესი, ვისთანაც ხართ. და ახლა წარმოიდგინეთ, მოსეს მიყვება ადამიანები, არავის არ ხილავს ღმერთი. მარტო მოსე. სხვათა შორის ართანაც არ ურთიერთობს ღმერთი. ერთადერთი კაცი მოსე არის, რომელთანაც ღმერთი ურთიერთობს პირდაპირ, ასე წერია. და მერე მოსე აარონს გადასცემს იმისათვის, რომ ეს წინასწარმეტყველებს ხალხში რო გაიტანოს ეს ამბავი. და მithumetes ახლა მირიამიც ესე იგი ამათი დაც, ამასაც არ უხილავს ღმერთი. არ გინდათ ახლა დაუჯერო კაც და მოსე რა დღეში არის. რომ არა სასწაულები ახლა რომელ კაცს გაყვებით თქვენ, თუ მან ძალა არაჩვენა იმისა, რასაც იძახის რო შეუძლია. რომელ კაცს გაყვებით? ასე რომ 2 მილიონი ნახევარი კაცი მოსეს გაყვებოდა სადმე? არა მეგობრებო, ეს ისტორიული ამბავი არის, კონკრეტულ გარკვეულ ერთ ადგილზე მომხდარი და თარიღიც არის ეს. გითხარით მე-15 საუკუნე ძველი წელთაღრიცხვით 1447 წელი გამოსვლის თარიღი არის. ეს დაფიქსირებული არის და არქეოლოგიურმა
გათხრებმა ბევრი რამე დაადასტურა ეგვიპტური ყოფა ცხოვრების შესახებ, მოსეს შესახებ ყოფნა არ ყოფნა. ესე იგი ისტორიულად ეს დადასტურებული მოვლენებია რომ იცოდეთ. ასე რომ გვჩება ერთი რამ, რამდენად სარწმუნოარი რომ მოსე არ იტყუებოდა და ღმერთი მართლა იყო მასთან. თუ ეს ფანტაზიებია და ალეგორიულად უნდა წავიკითხოთ. არა მეგობრებო, თუ ბიბლია ალეგორიული წასაკითხია, მე ვარ პირველი ამ წიგნის წაკითხვისა. თუ ღმერთი მანდედან არ ვეცხადება ჩვენ და ეს არის ადამიანის ფანტაზია და მოსემ რაღაცა ჩაწერა და თავისთავი რაღაცა წარმოადგენა და იქ ალეგორიულად ღმერთი რაღაც რახადა, რა არაფრის მომცემი არ არის ეს. არა და არა. ესე არ გავიგოთ, მანდ ზუსტად ღმერთის გამოვლენასთან, თეოფანიასთან საქმე გვაქვს ჩვენ და მარტო მოსეს ეცხადებოდა ეგ, თუმცა მთელი 40 წლის მანძილზე ამათ დაყვებოდა ეს უგზავნი და საჭმელს მთელი 40 წელი, შემდეგ ღრუბლის სვეტად, ამას უყურებდა ხილულის სახით, ღმერთი იმყოფებოდა ამათთან და კარავშიდაც იყო. ეს მათ ისტორიულმა ისრაელმა ერმეს იცოდა და ჩვენ იმიტომ შემოგვინახა ღმერთმა სულიწმინდის მეშვეობით, რომ რწმენა უნდა ავაგოთ ფაქტიდან და ფაქტი ჩვენ წინაშია ასე. წიგნი დევს წმინდა წერილით ყველა ენაზე მსოფლიოს 3000 ენაზე. 3000 ენაზე მეტი არის მსოფლიოში. დამწერლობა კი რომელი ერშიც არის, ყველა იმ ენაზე დაწერილი არის ბიბლია. თარგმნილია უკაცრავად. ასე რომ ვერავინ თავს ვერ გაიმართლებს, რომ იცი არ გიცნობდით ღმერთო. და ასეთი რწმენა, რომელიც დღეს მთელ ევროპულ ქვეყნებს ახასიათებს, საქართველოსაც ახასიათებს, რომ მღვდელთან მიდიხარ და ჩათვლებს აკეთებ, თქვენი რწმენა არ იქნება და პირველივე დარტყმას მიიღებთ თუ არა, თქვენ ხელს ჩაიქნებთ. როგორც მოვიდა ისრაელის ერს, არა და ესენი ღმერთს უყურებდნენ. რაოდენ ჭუის სასწაული ფაქტი არის, მეგობრებო. ცოცხალი ღმერთს მოწმე იყვნენ სასწაულებისა და არა ერთგზის. ჯერეთი მანამდე ერთი წლის განმავლობაში 10 სასჯელი ეგვიპტეს დაატეხა რა ღმერთმა. თითოეული სასჯელი ეს იყო ადგილობრივი წარმოდგენების, ესე იგი ეგვიპტეში ძალიან ესეთი წარმართული ქვეყანა იყო და 3000-მდე ღმერთი იყო და კერპები. ეს იყო თითო სასჯელი იყო შერკინება აიმ იდოლასთან, რომელიც ეგვიპტეში იყო გაბატონებული. და ასეთი 10 იყო ხომ ესეთი სასჯელი. ამის მოწმე იყო მთელი ისრაელის ერი. მე უდიდესი სასწაულის მოწმენი, როდესაც მთელი ეგვიპტის ლაშქარი საუკეთესო რჩეული ხალხი მეწამული ზღვამ შთანთქა. ეს თავად თვითონაც იციან და მღერიან. მიაქციეთ ყურა და პირველი 19 მუხლი ეს ხალხი თვითონ მღერის, შთაგონებით, მოსე კი არა მარტო. ასევე მირიამი, რომელიც ამ დაფთავს დააკრავს ამ საკრავ ინსტრუმენტზე ქალებთან ერთად და ესენ ცხოტებას შეასხამენ ამ ამბავს. ეს რეალური ამბავია. ისევე როგორც რეალური ამბავი იყო, თქვათ ლენინის ყოფნა და ლენინზე ლექსები და ლენინზე სიმღერები. საქართველოში რეალური ამბავიდან იყო, ხო, ყველაფერი რეალური პიროვნებას უძღვნით სიმღერებს. ასევე რეალურ სამშობლოს უგალობს რომელიღაცა ქართველი პოეტი და მომღერალი, ხომ? აი ეს რეალიზმი სახეზე არის ჩვენ რო ვკითხულობთ, უბრალოდ ამ გადასახედიდან ჩვენი მეცნიერული ტვინით ამას რო ვერ ხსნით, მივაწერთ ზღაპარს და ეს არ არის და ვარჩევთ ადგილობრივ ეკლესიაში წანწალს და ისეთ კაცთან სიარულს, რომ არანაირად ღმერთი მასთან არ არის. არათუ არც იცნობს. თორემ მოგითხარით, სამი ფორმა არის ღმერთის ცნობისა. პირველი უშუალო მასთან საუბრობ, ან გესაუბრება ღმერთი, ხედავ ვიზუალურად, რაც მოხდა პირველ საუკუნეში იესო ქრისტე, რაც განსხეულება, ან თეოფანიას ხედავ და მესამე, წერილობითი ინფორმაცია გაქვს ძალიან ძლიერი ამის შესახებ. ამ სამიდან დღეს მოქმედებს ერთი. პირველი მეორე არც არავინ არ ათქვას, რომ დაიტრაბახოს, რომ ღმერთი მელაპარაკება, ღმერთს ველაპარაკები, რაც ეს მეტაფორები არის, ან ღმერთი მიხილავს. ვინც სიტყვის სატანიდან არის. ეს ცნობილი ამბავია. რჩება ერთი, ეს არის წმინდა წერილიდან მოწოდებული ღმერთის სახე. თუ მღვდელი ამას სწორად არ იცნობს, ჩათვალეთ, რომ ის ღმერთთან არ არის. საქართველოში რომელმა მღვდელმა იცის ბიბლია მაღალ დონეზე და იქიდან შეიყვარა ღმერთი და როგორც კი იქიდან შეიყვარებს ღმერთს, ის მღვდელი კი აღარ იქნება. გაიპარსავს და ჩამოიგიღებს ჯვარს და გახდება ჩვეულებრივი ადამიანი, ბიბლიის მასწავლებელი. რაც ხდება ევროპაში. ბიბლიური მასწავლებელი სწორედ არის გააცნოს ღმერთის თვისებები და შეაყვაროს ადამიანს ღმერთს, რასაც აკეთებს მოსე. მოსეს ხელში არ უჭირავს ბიბლია, ღმერთს იცნობს, იმიტომ რომ ღმერთი ელაპარაკება და ამას ადასტურებს სასწაულებით. ერთი სასწაული რო არ ჩაეტარებინა მოსეს ღმერთის ხელით, იმას ჩაქოლავდნენ. არ გინდათ იმ მდგომარეობიდან გამოიყვანო ხალხი, რა მდგომარეობაც უდაბნოშია, არ გინდა დააპურო 2 მილიონიანი წყლით. აი სწორედ კიდე სასწაული მწარე წყალთან ღმერთმა შეგნებით მიიყვანა ეს ხალხი და რატომ? ესე იგი ეს ის ხალხია, რომლებიც მე მაქებს და მადიდებს, იტყოდა ღმერთი თავისთვის. ეხლავე გამოჩნდება. 3 დღის მერე ახეტიალა, ხო შეეძლოთ სხვა გზით წაეყვანა, სხვა წყალთან მieყვანა,
რომ შეინარჩუნებინათ ეს განწყობა. არა, შემოწმდა მათი რწმენა. პირველივე დაბრკოლებაზე ყურები ჩამოყარეს. ქრისტიანებიც ესე არიან. ცრუ ქრისტიანი სწორედ ხილებული იქნება მის რწმენის არამდგრადობაში. პირველივე დაბრკოლებაზე ისე ჩამოყრის ყურებს, ისე ჩაიქნებს ხელს და უკვე ვეღარ გიშვევლით მოსეს, სასწაული არ მოხდება. დღეს გაცილებით რთულ მდგომარეობაში ვართ. ქრისტიანი ეყრდნობა რა ქრისტეს სახეს ბიბლიიდან მოწოდებულს და კარგად იცის წმინდა წერილი, რწმენას აქედან იღებს ის და აგრძელებს ცხოვრებაში იმ იმედით, რომ დაბრკოლებები რო შეხვდება, ეს ღმერთიდან არის და ამას ისეთივე სიმღერით უნდა შეხვდეს, როგორც თქვათ, გამარჯვებას, აი როგორც დამარცხებას მტრისას. ეს არის ჭკუის სასწავლებელი ჩვენთვის დღეს 21 საუკუნეში. რატომ დაიწერა ეს წიგნი გვეუბნება ახალი ხმა? ჩვენ ჭკუის სასწავლებლად დასარიგებლად რწმენაში გასაზრდელად. აი რატო ვსწავლობთ ძველ აღთქმას, ახალ აღთქმის შუქზე, რომ აი ჩვენ პირდაპირ გავიცნოთ, რომ ქრისტესთან როცა ადამიანი, ეს ის ქრისტეა, რომელიც უდაბნოში სასწაულებს ახდენდა მოსეს დაყვებოდა. ძალიან დიდებული წიგნი არის, ვინც ამ კუთხით წაიკითხავს ამას, ისე აღივსებით რწმენით, რომ აღარ შეგაწუხებთ ცხოვრებისეული ტანჯვა. რატომღაც რომანტიკოს ქრისტიანებს გონიათ ქრისტეს რო იწამებენ, ყოველთვის მისი ცხოვრება სულ ისე ვარდებით იქნება მოფენილი. არა მეგობრებო, ეს წიგნი ამას არ გვეუბნება. მიაქციეთ ყურადღება რა ხდება? პირველი 19 მუხლი წავიკითხეთ, ჩვენ ეს იყო გაოცდებით, ჩვენც გახარებული ხარ მკითხველი ბიჭო, ნახე და თითქოს არაფერი არ მოუამერს. პირველივე დაბრკოლებაზე ისევ განმეორდა საყვედურები, განმეორდა აი ეს ხალხი, ეს ბრბო, აი მასა, ბრბო არის განაცუდი სიტყვით ხმარობ ამას, ესე იგი მოუწესრიგებელი თავყრილობა ადამიანების არის ბრბო და მაგის მაგალითები შეხვდებათ ქალაქში. მაღაზიასთან თავყრილობები თელი რიგში როდგან იმას ეწოდება ბრბო, ინდივიდების გროვა, სადაც არ არის გამოხატული ინდივიდუალური რაღაცა ცნობიერება და პრიმატი, მან რაღაცა მოვლენის წინაშე ჯოგი არის შეყრილი. სხვა სიტყვებით ქართულში კიდე ჯოგიც არის, ნახირიც არის, მაგრამ ეს უფრო იმიდან არის აღებული სასოფლო სამეურნეო თუ რა ქვია, სასოფლო ლექსიკონიდან, აი ცხოველებზე უფრო ითქმის ეს. ადამიანზე უფრო მასა, ეს ლათინური სიტყვა მასა შეიძლება ბრბოთაც ან ძველი ქართული ლიანგი. ლიანგიც არის, ეგ უფრო კაკასტორი ქართული არის, მასა რატო ვიხმაროთ, როცა არის ქართულში ლიანგი. რო იცოდეთ, არ ვიცი იცით თუ არა ეს თქვენ. აი ეს ლიანგიც სწორედ როგორ არის, ისევ უნდა წვდნენ ყელში თითქოს მოსეს. რომ არა ღმერთი, ხომ გადაულიდნენ მოსეს ხომ? ესე იგი, პრობლემა დღეს ჩვენთან რა არის? ჩვენ გვაქვს რწმენა მე-21 საუკუნეში და ჩვენ რწმენის სახეთ ვხატავთ ადგილობრივ შენობა ნაგებობას, რომელსაც ეკლესია დავარქვით და იქ განთავსებულ მღვდელს. აბა გულში ჩაიხედეთ. დარწმუნებული ხართ, რომ თქვენ ღმერთი გწამთ. იცნობთ კი მას. ხა თუ თქვენ ღმერთს არ იცნობთ, თქვენ ესე იგი გწამთ მღვდლის. მაგრამ მღვდლის რწმენას თქვენ გადაგარჩენთ. შიოლაშვილის რწმენა გადაგარჩენთ. მოსეს რწმენა კი არ გადაარჩენს ხალხს. მოსეში მონათულა ნიშნავდა იმას, რომ მოსესთან გაიგივება ნიშნავდა მოსე ღმერთთან არის. თქვენ იმ შემთხვევაში გაიგივდებით მღვდელთან ან შიოლაშვილთან, თუ 100%-ით ხართ დარწმუნებული, რომ ეს ღმერთთან არის. როგორ უნდა შევამოწმოთ? შიოლაშვილი ღმერთთან არის თუ არა? სასწაულს ეგ ვერ აკეთებს. პირიქით, რომ გაუჭირდება გერმანიაში მიდის სამკურნალო და საწყალ ხალხს, ვისაც ფული არ აქვს, ხატებს და ჩამოურიგებს. ეს მკერხელობა არის. შენ ახლა სამკურნალოთ მიდიოდე და გაუბედურებულ ხალხს ჩამოურიგო ხატები. ხო და ატყუებდე, რომ აი ეს ილოცეთ და მორჩებით. შენ რატო არ რჩები? შენ ახლა ექიმები და ამათ ხატები? ხომ სახეზი ეს მკერხელობა. ასე რომ შიოლაშვილი ღმერთთან არ არის. რაგაგებით სასწაულს ვერ ახდენს, ამ საკითხით მე მას ვერ დაუჭერებ. მეორე, ღმერთს არ იცნობს, არ უნახია, არ უხილავს, ვერც ამით დაუჭერებ. არ რატო უნდა დაუჭერო? ერთადერთი რწმენა თუ შემომიტან შიოლაშვილი მხოლოდ იმიტომ, რომ გააღოს პირი და ბიბლიური ღმერთი გამაცნოს და შემაყვაროს. ამასაც არ აკეთებს. ესე იგი, რატო ვიარო შიოლაშვილთან? შიოლაშვილი გააღებს პირს და ლაპარაკობს საქართველოზე, ისტორიაზე, კომუნისტურ რაღაცეებზე, რაღაცა მორალზე, მაგრამ არანაირად მე რო მორწმუნე მქვიათ. თავი არ ვიცი კი, ქართველი მორწმუნე არ ვიცი ვინ მწამს. კი, რაღა ეს იძახის ღმერთია, მაგრამ კიდევ ვიმეორებ, დარწმუნებული ხარ, რომ გჯერა ღმერთი ის და ცხოვრებაში ხომ მოწმდება ეგ. აბა ყოველდღიურ ცხოვრებაში ქრისტიან ადამიანს აქვს ძალიან ბევრი ჩავარდნები. აი მაგ დროს რა მდგომარეობაში ხარ და რა ეტყობა ქართველიც რომ მორწმუნეა. ერთად აღებული ყველა ეკლესიაში დარბის, ეს იქნება თავკაცი პარლამენტისა, თუ იქნება რიგითი ადამიანი. მაგრამ გადახედეთ მათ ცხოვრებაში არ ჩანს, რომ ისინი მორწმუნეები არიან. არა, მიიწიერ ეგვიპტურ სასმესაც მიირთმევენ, საჭმესაც და ეგვიპტეში ცხოვრობენ. არ შეიძლება ედროულად ეგვიპტეში ცხოვრობდე, თან მორწმუნე იყო. არ ჩანს აქ მე-15 თავში ეს რომ აი ეგვიპტეს კი უნდა დაბრუნება იმ შემთხვევაში, როდესაც ისინი ვერც წყალს ვერ პოულობენ
და გზადაგზა უკვე მერე დაიწყება მათი პრობლემები მე-16 თავში. უკვე რო საჭმელიც რომ მოენატრებათ, ხომ? მე აღარ გავაგრძელებ მე-15 თავზე ამდენ საუბარს, მე წინა სახეებზე გავამახვილე ყურადღება, რომ თქვენ უფრო ჩაუკვირდეთ და როცა წაიკითხავთ, ახლა პირველად ვინც არის ამ წიგნთან ცოტა შეიძლება წააწყდეს უცნაურობას, მაგრამ გადაილახება ეს, როცა გული გაიხსნება და გული გათბება ღმერთის სიყვარულის მიმართ, საიდანაც ჩვენ გებულობთ ღმერთს მხოლოდ ბიბლიის მეშვეობით. მას ვერც ერთი მღვდელი ვერ გაგვაცნობს, იმიტომ რომ მღვდელმა რომ ღმერთი გაიცნოს, მღვდელი აღარ იქნება ეს, მისი სტატუსი გაუქმდება. აი რატომ არ უნდათ მათ ბიბლიის შემეცნება. ბიბლია შეიმეცნებ, უნდა რეფორმაცია განიცადო და აღარ უნდა იქცეს ეს ორგანიზაციად, სადაც არის დიდი ფინანსური ძალიან ძლიერი შემოსავალი და ფუფუნებაში მყოფი მღვდლები თავისი ოჯახებს რომ აფოფინებენ და სხვა ხალხი არის გაუბედურებული. არა და ქრისტიანი სადაც არის ქრისტე, იქ ღარიბი აღარავინ აღარ არის. იქ ქრისტიანი სხვას აძლევს. ჩვენი ეკლესია ამ ხრივ ეს ქრისტეს სამარცხვინო ეკლესიაა, რამე თუ თავად ეკლესია ბერძნული სიტყვა და ქართული არ არის, ეს ნიშნავს მოწოდებას და დაძახებას. გთხოვთ გავაგრძელოთ მე-16 თავი დავამთავროთ და მერე ვილაპარაკებ და მერე კიდე სხვასაც იქნება სალაპარაკო, აბა. თავი მე-16. დაიძრა ელიმი და ეგვიპტიდან გამოსვლის მეორე თვის. მე-15 დღეს მივიდა ისრაელის მთელი საზოგადოება სინაის უდაბნოში, რომელიც ელიმსა და სინაის მთას შორის მდებარეობს. შეშჩივლა ისრაელიანთა მთელმა საზოგადოებამ მოსეს და აარონს უდაბნოში. უთხრეს ისრაელიანებმა: ნეტავ უფლის ხელით გამწყდარიყავით ეგვიპტის ქვეყანაში, როცა ხორცით სავსე ქვაბებს უსხედით და გაძღომამდე ვჭამდით პურს. მოგვიყვანი ამ უდაბნოში, რომ შიმშილით ამოგწყვიტო მთელი კრებული. უთხრა უფალმა მოსეს: აჰა, პურს გაწვიმებთ ციდან, გამოვიდეს ხალხი და ყოველდღე აკრიფოს დღიური სამყოფი. უნდა გამოვცადო მისევს თუ არა ჩემს რჯულს. მე-6 დღეს დაამზადებენ მოტანილს და იმაზე ორჯერ მეტი გამოუვათ, რასაც ყოველდღიურად აგროვებენ. უთხრეს მოსემ და აარონმა ყველა ისრაელიანს: საღამო ხანს გაიგებთ, რომ უფალმა გამოგიყვანათ ეგვიპტის ქვეყნიდან. გათენდება და იხილავთ უფლის დიდებას. ისმინა მან თქვენი ჩივილი უფლისადმი. ჩვენ ვინა ვართ, ჩვენ რომ შემოგჩივით, თქვა მოსემ. საღამო ხანს ხორცს მოგცემთ საჭმელად და დილით პურს გაძღომამდე. რადგან ისმინა უფალმა თქვენი ჩივილი რომ ჩიოდით. ჩვენ ვინა ვართ, ჩვენ კი არა, უფალს შეშჩიოდით. უთხრა მოსემ აარონს: უთხარი ისრაელიანთა მთელ საზოგადოებას, წარუდექით უფალს, რადგან ისმინა მან თქვენი ჩივილი. როდესაც ელაპარაკებოდა აარონი ისრაელიანთა მთელ საზოგადოებას, გახედა უდაბნოს და აჰა, გამოჩნდა ღრუბელში უფლის დიდება. ელაპარაკა უფალი მოსეს და უთხრა: ვისმინე ისრაელიანთა ჩივილი. ასე უთხარი მათ: საღამო ხანს ჭამეთ ხორცი და დილით დაძეხით პურით და მიხვდებით, რომ მე ვარ უფალი, თქვენი ღმერთი. საღამო ხანს მოფრინდა მწყერი და დაფარა მთელი ბანაგი. დილით კი ცხვით იყო მოფენილი მთელი ბანაგი. დადგნა ცხვარი და აჰა, ყრია უდაბნოში რაღაც წვრილი და ხაოიანი. წვრილი როგორც ჭირხლია ხოლმე მიწაზე. დაინახეს ისრაელიანებმა და ეკითხებოდნენ ერთმანეთს: ეს რა არისო? რადგან არ იცოდნენ რა იყო. უთხრა მათ მოსემ: ეს არის პური, საჭმელად რომ მოგცათ უფალმა. ასე აქვს ნაბრძანები თქვენთვის უფალს. თითოეულმა იმდენი შეაგროვეთ, რამდენიც საჭმელად გჭირდებათ. კაცზე თითო გომერი, სულადობის კვალობაზე. ყველამ თქვენს კარავში მყოფთათვის შეაგროვეთ. ასე მოიცნენ ისრაელიანები. შეაგროვეს ვინ ბევრი, ვინ ცოტა. არ წეს გომერით, არც ბევრი შემგროვებელს აღმოაჩნდა ზედმეტი და არც მცირე შემგროვებელს დაკლებია რამე. თითოეულს იმდენი ჰქონდა შეგროვებული, რამდენიც საჭმელად სჭირდებოდა. უთხრა მათ მოსემ: დილისთვის არ ვინ მოიტოვოს ნარჩენები. არ დაუჯერეს მოსეს და დილისთვის მოიტოვეს ნარჩენები. გაუჩნდა მატლი და ამყრალდა და გაურისხდა მათ მოსე. აგროვებდნენ დილაობით რამდენიც სჭირდებოდათ საჭმელად, ზის მცხუნვარებაში კი დნებოდა. მე-6 დღეს ორჯერ მეტი შეაგროვეს პური 2 გომერი თითო სულზე. მივიდნენ მოსესთან საზოგადოების თავკაცები და შეატყობინეს. უთხრა მათ მოსემ: ასე აქვს ნაბრძანები უფალს. ხვალ უქმია, უფლის წმიდა შაბათი. რის გამოცხობასაც აპირებთ, გამოაცხვეთ. რის მოხარშვასაც აპირებთ, მოხარშეთ. რაც მოხრჩებათ, დილისთვის შეინახეთ. რათაც მოიტოვეს დილამდე, როგორც ბრძანა მოსემ. არც ამყრალებულა და არც მატლი გასჩენია. უთხრა მოსემ: დღეს ჭამეთ, რადგან დღეს უფლის შაბათია.
ვერაფერს იპოვით დღეს ველზე. 6 დღეს აგროვეთ იგი, მე-7 დღეს კი შაბათია. არაფერი იქნება ამ დღეს. გავიდნენ მე-7 დღეს ზოგიერთების შესაგროვებლად და ვერაფერი იპოვეს. უთხრა უფალმა მოსეს: "როდენდის უნდა მირღვევდეთ ცნებებს და სჯულდებებს? გახსოვდეთ, შაბათი მოუწია თქვენთვის უფალს. ამიტომაც მოგცათ მან მე-6 დღეს 2 დღის სამყოფი პური. დარჩით თქვენს ადგილზე და არსად გახვიდეთ მე-7 დღეს." და უქმობდა ხალხი მე-7 დღეს. დაარქვა მას ისრაელის სახლმა სახელად მანანა. თინთის თესლის ოდენა იყო, თეთრი, თაფლიანი პურის გემო ჰქონდა. თქვა მოსემ: "ასე აქვს ნაბრძანები უფალს. ავსე მანანი დგომერი შესანახად თაობიდან თაობაში, რათა იხილონ პური, რომელსაც გაჭმევდით უდაბნოში, როცა ეგვიპტის ქვეყნიდან გამოგიყვანით." უთხრა მოსემ აარონს: "აიღე ერთი ბადია, ჩადეში სრული გომერი მანანა და დადგი უფლის წინაშე, თაობიდან თაობაში შესანახად. დადგა აარონმა იგი შესანახად აღთქმის კიდობნის წინ, როგორც ნაბრძანები ჰქონდა მოსესთვის უფალს. 40 წელი ჭამდნენ ისრაელიანები მანანას, ვიდრე თავიანთ სამკვიდრებელში მივიდოდნენ. მანანას ჭამდნენ, ვიდრე ქანაანის ქვეყნის საზღვრამდე მივიდოდნენ. გომერი კი ეფას მიათედია." დავამთავრეთ მე-16 თავი დღეს, ესე იგი, ეს 2 თავზე შევჩერდით და მე იქით კვირას გავაგრძელებთ, უფრო საინტერესო თავები გველოდება კიდე წინ. ეხლა მე-16 თავს მეაქციეთ ყურადღებად. ესე იგი, მთავრდება რა? მე-15 თავი იმ მწარე წყალთან რომ მიდიან და უკვე ძელის ჩაგდების შედეგად მტკნარად იქცა ის და დალიეს, ამის მერე მოიხსენებათ აი მწარე სიმბოლურად არის ხომ მწარე მდგომარეობაში აღმოჩნდნენ ადამიანები, შფოთავენ, საყვედურობენ მოსეს და ღმერთმა გამოავლინა მათი ურწმუნება ისევ თითქოს და იცით შეარცხვინა, რომ მე აქა ვარ, თქვენ რა გეშინიათ, თქვენთანა ვარ. ამის მერე შეყავს ისეთ ადგილზე, სადაც მეაქციეთ ყურადღება 12, ესე იგი, წყაროარი წყალი და 70 პალმის ხე. ესე იგი, ესეთ სიმბოლოარი ძალიან კარგი შავბნელი დღეებს როცვლის მერე ძალიან კარგი დღეები. ქრისტიანიც სწორედ ესეა, როცა ღმერთს ადამიანი იწამებს, ნუ გვექნება იმის წარმოდგენა, რომ ყველა აივსება ჩვენი ბეღელი დოლათით და ვარაკით. ჩვენ წუთის სოფელში დროებით ავართ მოსული და ჩვენ გვამზადებს ღმერთი მარადისობაში შესასვლელად. ქრისტე არ გვჭირდება ჩვენ განვიხილოთ როგორც იცით რაღაც ერთგვარად მარკეტინგის წარმომადგენელი და მუდმივი რაღაც საჩუქრებით გვაჯილდოებდეს ხო აქ მიწაზე. ჩვენ ვართ დროებით ნავსაყუდელი არის აქ ხიზნები ვართ ცხოვრებაში და რწმენა გვჭირდება იმისა რომ ჩვენ გავიდეთ და მარადისობაში დავივანოთ, რამე თუ აღდგომა წინ არის და არავინ არ ყვდება, გარდაცვალებას ექვემდებარება ყველა ადამიანი. და აუცილებლად ერთჩვენე დღეს ყველა განდიდებული სხეულით ღმერთთან წარდგება. იმ შემთხვევაში თუ ღმერთს იწამებ და ღმერთს იმ შემთხვევაში იწამებ, თუ კარგად იცნობ მას და აი სწორედ გაცნობა ხდება ბიბლიის მეშვეობით და ვინც ეს არ იცის, იმან არც იფიქროს რომ მღვდლის პუტუნით 60-ში გავა. ეს არის გამარტივება საქმისა, მეგობრებო, ისე როგორც მარტივი მეთოდით სწავლე ხლა სტუდენტი ვერასოდეს ვერ გადაამთავრებს უმაღლეს ვერც სკოლის მოწაფე ფშვიტი-ფშვიტინით რო არც მეცადინეობს ყოველდღურად აცდენს ისე წარმატებული მოწაფე ის არ იქნება. ასე რომ ზერელე მორწმუნეობა, ზერელი თავის მოტყუება ამით ახლა 60-ში ვერან ვერ შევა ეგ მოგიხსენებათ. ესე გამარტივებული ეგ საქმე ესე არ არის. მთელი გული არის ჩადება საჭირო და მთელი ენერგია რწმენისა, რომ ჩვენ ამ ცხოვრების უსიერთყეში ეგვიპტეში რო ცხოვრობთ, უნდა გამოვეყოთ ამ ეგვიპტეს და ბევრი რამისგან არ უნდა მოვიხიბლოთ, იმიტომ რომ წუთის სოფელში ჭირი გექნება თუ იესომ ბრძანა. ესე იგი თავის მოწაფეებს ასე უთხრა და რატო გონიათ რომ ჩვენ დღეს ძალიან ბევრი დენომინაციები ქრისტიანული ატყუებენ მორწმუნეებს და ეუბნებიან თუ ქრისტიანი გახდები, ფული გექნება, იცი ყველა წარმატებული იქნები სულ და დარტყმაზე რო იღებენ, ხელს იქნებენ და ღმერთს ჩორდებიან. აი სატანა აკეთებს ამას. მაგონდება ქართული ლიტერატურიდან ერთი ადგილი, როდესაც ჭიაბერის ისტორია იცით ალბათ, როდესაც მამამზე ერისთავს, ესე იგი შვილი რაღაც მიზეზებით გახსოვთ ალბათ მოუწამლავს გიორგი მას და ჯვარზე რო წაუსვებს იმას და აკოცნებს გარდაიცვლება, დედამისი იმ ჯვარს აიღებს და დაახეთქებს, ესე იგი აღარაჯერა ამ ჯვრის სასწაულისა. მან კი არ იცის რომ ჯვარი მოწამლული იყო. აქაც კიდე დარღვევა ქრისტიანული რწმენისა, როგორ შეიძლება რაიმეს აკოცონ და საერთოდ გამოხატო ჯვარზე გაკრული რაღაცა ქრისტე და იმას კოცნო. ეგ ცნების დარღვევა არის და იმის მაგვირათ რომ ქალს შეემეცნა რამდენად არის ის რწმენაში, პირიქით ურწმუნოებაში გადავარდა. იმიტომ რომ მისთვის რწმენა იყო სულ სხვა რამ. დღეს საქართველოშიდაც რწმენა არის მატერიალური რწმენა, ესე იგი დავდივარ ეკლესიაში, იმიტომ რომ კარგად მინდა ვიყო, ბედნიერება და ამ დროს ხედავენ რომ არც არავინ კარგად არ არის და ბედნიერებაც არ არის.
და უფრო ჩაჩანაკდებიან და ერთჩვენერ დღეს ისევე აჯანყდებიან ამ ოპიუმის მიმართ. რელიგია ხო ოპიუმი არის ხალხისათვის, როგორც მოხდა გასულ საუკუნის გარიჟრაჟზე. ახსოვთ ალბათ მანამდეც იყო მაგარი ქრისტიანები საქართველოში, რუსეთში, მაგრამ სულ კენწისკვრით გამოიქცა იქიდან ხალხი და გაიპარსა და ახლა ტენიდნენ ათეიზმს. იგივე მღვდლები მოგვივლენენ მასწავლებლებად და უკვე თავში გვიტანდნენ მეცნიერულ კომუნიზმს. ძალიან ბევრი იყო ასეთი მაგალითები სავსეა ისტორიაში. ზერო ქრისტიანი იყო წმენის და ქრისტიანი არ ნიშნავს იმას, რომ სულ წარმატებული იქნები. აი მანდაც დააკვირდით, როგორც კი ესე იგი იწამეს და გადარჩნენ ეგვიპტელებისაგან და სიმღერაც მიუძღვნეს ამას მოყვა შემოწმება რწმენისა და ვერ შემოწმება რწმენას თუ რაიმე დაბრკოლება არ იქნა. დაბრკოლება იქნა სწორედ ის რომ მოწყურდა კაც წყალით, მიაყენა წყალზე და როგორია და მწარი ეს. და აი მაგ დროს ვერ გამოიჩინა ადამიანმა რწმენა და სიყვარული და სიმშვიდე, ხომ? ისევ ღმერთი ჩაერია. ნახეთ, ისევ მოეგნენ გონებასა აბედნიერები არიან და ამის მერე დააკვირდით ისეთ ადგილზე გაიყვანა. მოდი ვთქვათ, ძალიან კარგი ადგილი, ესე იგი, წყაროები არის 12 წყარო გადმოჩქებს, პალმის რტოებია 70, ხო, სხვადასხვა სიმბოლურია 12 და 70 ბიბლიას ლაიტმოტივით გაზდებს ეგ, ხომ? 70 მერე ისე იკრიბება მუხუცესთა საბჭო 70 კაცის შემადგენლობით 12 მოგეხსენებათ მოციქულე იესოსი. ეს მუდმივად ვარირებს ბიბლიაში და დავიმახსოვროთ ციფრებიც წაგვადგება მე მგონი. მოკლედ ელიმი ესეთი ადგილი იყო, სადაც უკვე ღმერთმა მოიღო მოწყალება და დააკვირდით ამის მერე ისევ იწყება საყვედურები. ეხლა საჭმელზე ალაპარაკი. საჭმელი არ აქვს ადამიანებს. საჭმელი როგორია? არაგი აღარ არის ის ხმიადი წამოღებული პურები, არ გინდათ უდაბნოში იხეტიალო და რესტორანში ხო არ მივდივართ კაცო. ჩვენ ეხლა როცა მივდივართ სადღაც არ გვაშინებს ის რომ სადღაც მშიერი მოგტებით, სადღაც გავაჩერებთ მანქანა იქნება თუ რაღაც, ან თვითმფრინავში მოგვიტანეს საჭმელებს თუ შორეული იმას მგზავრობაში მივდივართ და ეს შიში არა გვაქვს. მაგრამ უდაბნოში 2 მილიონიანი კაცი და ახატეთ ეს სურათი, თუ ღმერთი არა, ისე როგორ უნდა დაიჯეროთ რომ ეს წიგნი მართლა ღმერთის დაწერილი წიგნი არის. ერთი კაცი ამას ვერ გააკეთებს. რა მოსეს უნდა წაყვეს? საერთოდ იქ 2 მილიონი ხალხში მოსეს ხედავდა ვინმე? აი წარმოგიდგენიათ 2 მილიონიანი, აი ფაქტობრივად მთელი საქართველო არის 3 მილიონი ნახევარი, ხო 4 მილიონი ავიღოთ ეს აქციბრით. რომ ტელევიზორში არ გამოვიდეს ვინმე? რომელიმე სადღაც დაინახავს რომელიმე ლიდერს მანდ? სადა ერთი ზომის არის, ხო და 100 მეტრიანი რო იყოს კაცი შეიძლება და 1000 მეტრიანი დავინახო რომელიღაცა გარკვეულ მანძილზე, მაგრამ 2 მილიონიანი ლაშქარი რომ მოდის წინ, 2 მილიონი კაცი დააწყეთ ერთად რამხელა ტერიტორია. რამხელა კილომეტრი იქნება. ასე რომ ბევრმა შეიძლება მოსი არც იცოდა რა და როგორ იყო ისა და როგორ მათ აედევნა ბევრი ეგვიპტიდან წამოხეტებული ხალხი და მე სწორედ ესენი პრობლემას რო უქმნიან, მე ამას კითხულობთ მე მე-4 წიგნში რიცხვთა წიგნი რო ქვია მე-11 თავიდან რო იწყება. მაგრამ ჯერ ამ მე-16 თავზე დააკვირდით რა კარგი ის არის. ისე პრობლემის წინაშეა ისრაელი, ისევე როგორც ქრისტიანი, რომელიც ქრისტეს იწამებს, ცხოვრებისეული დარტყმებს მიიღებს, ცხოვრებისეული წარე წყალთან ჩვენც მე გვიწევს მისვლა და მან თუ ჩვენ რწმენამ გვიღალატა იმ სასწაულს ღმერთი კი არ მოახდენს, მაშინ რო ახდებოდა ის მატერიალური სასწაულები იყო. დღეს მატერიალური სასწაულები აღარ არის. ეს ყველაფერი სული სფეროში არის დღეს, რამე თუ ახალი აღთქმა იქნა დადებული მორწმუნეს შორის და სხვანაირი მიმართება არის ღმერთთან, იმ ღმერთთან, რომელიც აი აგერ ძველ აღთქმაში ხვდებით. სხვათა შორის სპეციალური ტერმინის სწავლება, ამას ღმერთის სხვადასხვა დროის მართლობას და ურთიერთობას ადამიანთან დისპენსაცია ქვია. ესე იგი, ბერძნულში მაგის სინონიმად კიდე არის ეკონომია. აქედან სიტყვა ეკონომია. ეკონომია სიტყვასიტყვით ნიშნავს სახლის მოწყობას, აშენებას კი არა. სახლი ავაშენე, მაგრამ მოწყობა ასაჭირო. აქედან შემოვიდა სიტყვა ეკონომია. ეკო კიდე ორი სიტყვის შეერთება ბერძნულის ესა, ეკო სახლი, გარემო და ნომოს კანონი. მაგრამ ეკონომია თავდაპირველად ეტიმოლოგიაში ბერძნულში ეს ნიშნავდა სახლის მოწყობას მეურნეობებით. ღმერთიც სწორედ არის სახლის ამშენებელი და მომწყობი და დისპენსაციაც სწორედ არის ღმერთის დამოკიდებულება ადამიანთან გამომდინარე მოვლენდა და დროის. სხვადასხვა ვითარებაში, აი ბიბლიაში არის 7 ასეთი დისპენსაცია, ხომ ახლა მე არ მინდა დავამძიმო თქვენი სმენა თეოლოგიური იმეებით, პრაქტიკული ისმი და გავამარტივო და უფრო რაში გამოგვადგება ამ წიგნის კითხვა, ხომ რომ გავიჩნოთ რწმენა და დანარჩენს მე გზადაგზა კიდე შევავსებთ უფრო მეტი ცოდნის მარაგით, რომ ვისაც უნდა ძლიერი ინტელექტუალური ცოდნა შეიძინოს ამ საკითხში კი ბატონო, მაგას რა ჯობია რომ არ ვიყოთ დილეტანტი და ზერელი მცოდნე და არ დავემსგავსოთ წვეცამეტ მოდელებს რომ ხალხს ვატყუებენ და თვითონაც არ წამთ არავის. მე სრული დაბეჯითებით შემიძლია ვთქვა რომ საქართველოში მოქმედ არავის არ წამს რომ ღმერთი არის. თუ რატომ ამას ცალკე ის არის ეგ სასაუბრო და ვისაც ეჭვიეპარება დაუმტკიცებ. მაგრამ თან მღვდელიც იყოს იქვე და თვითონ იმასაც მივიყვან მაგდონეზე. იმიტომ რომ არ შეიძლება ქრისტეს იცნობდე და რჩებოდი ისეთად როგორიც ხარ იქ. აი მღვდელი არ შეიძლება იყო. უნდა შეიცვალო. ხო, ამ მღვდელი მოსი არ არის.
თან ეს მღვდელი ქართული სიტყვა არ არის, ესეც ბერძნული არის და ძალიან მკრეხელური არის, როდესაც მღვდელი ქვია შენ და ქართულად ნიშნავს გამწმენდელი. და რა, შენ ცოდვილი ადამიანი გამწმინდა მე? აბა ქრისტემ რა გააკეთა? ქრისტეს დამსახურება რა არის? სწორედ ჩემი ცოდვილი ბუნების გამონთავისუფლება, განთავისუფლება, გამოსყიდვა, რომლის წინასახებს ჩვენ ახლა ვეცნობით, გამოსვლა რო ქვია. გამოსვლა მთლიანად არის გამოსყიდვის წინასახე. და ამით არის საინტერესოა და ქრისტეს სახეებიცაც გავეცანი ჩვენ, აი ძელი რო ჩაავაგდო ესა. ხო, ამას ადასტურებს ახალი აღთქმის გარკვეული ადგილები. ხო, მე არ მინდა ახლა მეტი ვილაპარაკო ამაზე, იმიტომ რომ სხვასაც ექნება სალაპარაკო და არ ვიყოთ ეგოისტი და სხვა მოწაფეც არსებობს ქრისტესი, მარტო მე კი არა ვარ ქრისტეს მოწაფე. მე სხვასაც დავუთმობ მიკროფონს, აბა ვთქვათ, როგორ რა მოემზადა და რა რწმენის იმით შემოდის აქ, თორემ მე იცოცხლეთ, რასაც გამოტოვებს, მე შევავსებ. აბა ვისა აქ სალაპარაკო? ნატალია ილაპარაკებს. მოგესალმებით. მოკლედ მინდა გადავხედო ამ თავებში, რაზეც იყო საუბარი მე-15 და მე-16-ში. ესე მაქვს ნასწავლი და ესე უფრო მიადვილდება ხოლმე, რომ კიდევ რო გაიაზრებ, მოკლედ გეგმასავით, რაზეა იქ საუბარი და მე იქიდან რო ააგებ საუბარს. მე-15 თავში გვაქვს მონობის ხსნის სამადლობელი ღვთის დიდების საგალობლად. მე არის მარას მწარეწყლის შესმის შემდეგ ისრაელთა დრტვინვა. ამაზე აქ ყველაფერზე იყო დაწრულების საუბარი. მე წყლის გამტკნარების სასწაულებრივი საშუალება. ძელი რო იქნა ჩაგდებული და ჩვენ ვიცით რომ ძელი, ხე, ეს ყველაფერი არის ქრისტეს სიმბოლო, იგი ჯვარზე რო გაეკრა ჩვენთვის. ხოლო მე-15 თავის ბოლოს არის ისრაელთა დარწმულება და დაგმაყოფილება ელინის 12 წყაროთი 70 პალმის ხის ძირას. აი ეს თუნდაც ციფრები 12, 70 არაფერი არ არის შემთხვევით და ყველაფერს თავისი დატვირთა აქვს. შეიძლება ახლა ჩვენ არ გვესმოდეს, მაგრამ აქ ყველაფერში სრულყოფილება იგულისხმება. 12 რიცხვი ბევრგან ფიგურირებს. თუნდაც 70, 7 რო სრულყოფილება, რამდენი რაღაცა უკავშირდება ციფრს 7-ს. აქაც 70 პალმის ხის ძირას ისინი იქნენ დაწყულებული ელინის 12 წყაროთიო. ხარად შეეხება მე-16 თავს. აქ მოთხრობილია ისრაელიანთა წუწუნ ბუზღუნი საჭმელებისა გამო, მათი უაზრო ნატვრა, რომ უფლის ხელით ეგვიპტის ქვეყანაში გამწყდარიყვნენ, სადაც მათი თქმით ვითომ და ძღომაზე ჭამდნენ. გაუსაძლისი მონობა და აგურის გამოსაწვავი ღუმელები სულ დაავიწყდათ. შემდეგ აქ მე-16 თავში გვაქვს უფლის დაპირება, რომ იგი ისრაელიანებს საკვებს გამოუჩენდა და წინასწარი მითითებანი თუ როგორ უნდა მოქცეულიყვნენ ჩვეულებრივ 5 დღეს, გამორჩეულად მე-6 დღეს, როცა მათ მოჭარბებული 2 დღის სამყოფის ასვლა მიეცემოდათ და კაცრი განჩინება მე-7 დღის შესახებ. მე-7 დღე ჩვენ თითქოს დასვენების, ცათასასუფლების სიმბოლო და მასე ამინიშნება. შემდეგ ამ თავში მე-16-ში ვკითხულობთ ზეციდან ბოძებული პურის მანანას შესახებ, რომელიც ღვთისწყალობით აორთქლილი ცვრის შემდეგ ჩდება წვრილი, ხაოვიანი, ჭირხლის მსგავსი მარცვლების სახით. შემდეგ ზოგი ისრაელიანთა მიერ მანანის შესახებ ღმერთის დადგენილი წესებიდან თვითნებური გადახვევა აღწერილი, დასვენების დღე რომ დაარღვიეს. და შემდეგ უზენაესის ბრძანება, რომ სამახსოვროდ ისრაელიანებმა აიღონ და შეინახონ 1 კილა ღომერი მანანა. და ბოლოს მე-16 თავის ბოლოს წინა მუხში 35 არიგობითად მოხსენებულია 40 წლიანი ზეციური სასწაულებრივი დიეტა, რომელიც უდაბნოში მოხეტიალე ებრაელ ხალხს ქანაანის ქვეყნის საზღვრებამდე მიხვებოდათ. ახლა უფრო დეტალურად შევეხები მხოლოდ 2 კონკრეტულ მუხლს ამ 2 თავში. მე-15-ის დასაწყისში და მე-16-ის ბოლოს. ხოლო ეს მოახერხე გადმომეთარგმნა დღევანდელი დღისთვის. მასალა მართლაც რომ ზღვაა, დაუშრეტელი ოკეანეა. თუნდაც ამ 2 თავში ადამიანის შესაძლებლობები კი ლიმიტირებული და მომიტევეთ ეს. გამოსვლის მე-15 თავის პირველ მუხში ვკითხულობთ მაშინ უგალობეს მოსემ და ისრაელის ძეთ საგალობელი უფალს. მოდით ამ წინადადებას დავუპირისპიროთ წინა თავში. მე-14 თავის მე-14 მუხლი. ციტატა ასეთია: უფალი იბრძოლებს თქვენთვის, თქვენ კი დადუმდით. ესე თქვათ მათ, როცა ადამიანური თვალით საშველი არსაიდან ჩამდა და სულ ცოტა ხანში ღმერთი ახვეტდა მეწამული ზღვის წყლებს ძლიერი აღმოსავლეთის ქარით, რათა მათ მშრალ ფსკერზე კედლებად აღმართულ გაპობილ წყლებში გაევლოთ. ესე იგი ღმერთი ეუბნება მათ, რომ ეხლა ისინი დაინახავდნენ და მოსე აფრთხილებს ხალხს. უფალი იბრძოლებს თქვენთვის, თქვენ კი დადუმდითო. ესე იგი არის ჟამი დადუმებისა, როცა მთლიანად ღმერთს უნდა მიენდო, აღიარო რა, რომ უნარო და ყოვლად უძლური ხარ. და არის ჟამი გალობისა, როდესაც უკვე კი არ უნდა ჩაიგდო ენა მუცელში, არამედ ღმერთს უნდა უცხნა ხოტება და დიდება. და მისი მადლიანი საქმეებისა უნდა ისაუბრო. ახალი აღთქმის შუქზე სწორედ ეს მოგვეთხოვება ჩვენ, ქრისტიანების ყოველდღიური მსხვერპლშესაწირავი და ყოვლადასაწველი ბაგეთა ძღვენია.
ღმერთის გასუფთავებული გულებით განიდებაში მდგომარეობს ეს ძღვენის მირთმევა. მოსე ისრაელთა შორის პირველი და უწარჩინებულებისი იყო. იგი უზენაესის მითითებით ხალხს წინ მიუძღოდა. ხო და გალობაშიც პირველი ისევ მოსია, ვინც მადლობას წირავს უფალს გადარჩენისათვის. ჩვენ ცხოვრებაში ასეთი გადაადგილების, გამოხსნის, სხვა ქვეყანაში შესვლის ძალიან ბევრი მაგალითები გვაქვს და ის, ვინც ოჯახში თავში უდგას და ბრძოლაში პირველი ჩაებმევა ხოლმე, ისიც მოსესავით არის პირველი, ვინც მერე ღმერთს საგალობელს უძღვნის და მის სახელს განადიდებს. და მეორე რაც მინდოდა მეთქვა დღეს, გამოსვლის წიგნის მე-16 თავის 32-33 მუხლებში ვკითხულობთ და თქვა მოსემ, ასე ბრძანა უფალმა, აავსე ღომერი მანანით შესანახად თქვენს თაობებში, რათა იხილონ პური, რომელიც გყვებავდათ თქვენ უდაბნოში, როცა ეგვიპტის ქვეყნიდან გამოგიყვანეთ. და უთხრა მოსემ აარონს, აიღე ერთი ქილა და ჩადგი შიგ სავსე ღომერი მანანა და დადგი იგი უფლის წინაშე შესანახად თქვენს თაობებში. ღომერი, ანუ იგივე ჰომერი, იყო მშრალი ნივთიერების, ამ შემთხვევაში საკვების, მოცულობის საზომი ერთეული. იგი წარმოადგენდა ეფის მიათედს და თანამედროვე განზომილებებით დაახლოებით შეესატყვისება 3.64 ლიტრას. ახალი აღთქმის ერთ-ერთ წიგნში, ებრაელთა 9:4 გვაქვს ამ ადგილის პარალელური მუხლი, სადაც ნახსენებია მანანით სავსე ოქროს ტაკუკი. ეს ძველი ქართული სიტყვა. აღსანიშნავია ის სასწაულებრივი ფაქტი, რომ ამ მანანას აარონი რომ ოქროს ქილით, ანუ ტაკუკით შეინახავდა, მატლი არ დაეხვეოდა და არ აყროლდებოდა. განსხვავებულად იმ არცვლებისა, რომელსაც კვირის ჩვეულებრივი 5 დღის განმავლობაში ვინმე ურჩი თუ მეორე დღისთვის მოიტოვებდა, ის აუცილებლად გაფუჭდებოდა. ქრისტიანებისთვის იესო ქრისტეა ზეციდან გადმომავალი სულიერი საკვები. იოანეს სახარებაში იოსეს სიტყვებს ვკითხულობთ. თქვენმა მამებმა ჭამეს მანანა უდაბნოში და დაიხოცნენ. მე ვარ პური სიცოცხლისა. ეს არის პური ზეციდან გადმომავალი, რომ კაცმა შეჭამოს იგი და არ მოკვდეს. იესო ამბობს, მე ცოცხალი პური ვარ, ზეციდან გადმომავალი. ვინც ამ პურს შეჭამს, საუკუნოდ იცოცხლებს. პური, რომელსაც გავცემ, ჩემი ხორცია, რომელსაც სოფლის სიცოცხლისათვის გავცემ. იოანე 4:49-50-51. უდაბნოში სატანა იესოს რომ გამოცდას უტარებდა, ძეხვთისა ასე პასუხობს მას. დაწერილია, რომ არა მხოლოდ პურით ცოცხლობს კაცი, არამედ ღვთისპირიდან გამომავალი ყოველი სიტყვით. მათე 4:4. ეს ადგილი ქრისტემ მოიყვანა მეორე რჯულის კანონიდან, სადაც წერია: უფალი ღმერთი შენი გათვინიერებდა, გაშიმშილებდა, გაჭმევდა მანანას, რომელიც არ იცოდი შენ და არც შენმა მამებმა, რათა შეგეცნო, რომ არა პურითა ერთითა ცოცხლობს კაცი, არამედ ღვთისპირიდან მომდინარე ყოველი სიტყვით. ტანზე 60 არ გაგცვეთია და ფეხი არ გაგსიებია ეს 40 წელიწადი. მეორე რჯულის კანონი 8:3-4. ნახეთ, რა საოცარი დიეტა ჰქონდა ებრაელთა ერს. სულ მოძრაობაში იყვნენ, გადაადგილდებოდნენ ერთი ადგილიდან მეორე ადგილას. ამდენი ხალხი აიყრებოდა ხოლმე და იქით მიდიოდა, საითაც ღმერთი წაუძღვებოდა, მაგრამ ფიზიოლოგიური კანონების საწინააღმდეგოდ მათ ბევრი სიარულით ფეხები არ უსივდებოდათ. მათმა ზეციერმა მამამ იზრუნა, რომ ისინი ისეთი საკვებით ყოფილიყენ გამოკვებილნი, რომელიც საუკეთესო ღვთიური მედიკამენტი აღმოჩნდებოდა ისრაელიანთა ჯანმრთელობისთვის. ახლა ეს წინასახეები გადმოიტანოთ სულიერების სფეროში. ძველი აღთქმა ხომ ჩვენთვისაც ერთადერთი ნამდვილი ცოცხალი ღმერთის რწმენისკენ მობრუნებული წარმართებისთვისაც დაიწერა. პავლე მოციქული კორინთოში მცხოვრებ მორწმუნეებს ასე ახსენებს: ყოველნი ჭამდნენ ერთსა და იმავე სულიერ საჭმელსო. 1 კორინთელთა 10:3. სულიერი საკვებია ყველაზე მთავარი. ღვთის სიტყვაა ჩვენი საზრდო. იგი მანანასავით უნდა ყოველდღიურად იქნას აკრეფილი, გამზადებული, აუცილებლად მიღებული. მანანა უნდა შეიჭამოს. არ უნდა დაახვაო და სხვა დროისთვის არ უნდა გადაინახო, თორემ ის ამძაღდება, გაფუჭდება და მატლები დაესება. მანანასავით ღვთის სიტყვა ამოუწურავია. იგი ყოველთვის საკმარისია. ზოგი ცოტას დასჯერდება ხოლმე, ზოგს კი კარგი მადა აქვს და უყვარს ზეციდან მოძებული საკვების დიდი ულუფით მიღება, რომელიც გადაჭარბებული და გადამეტებული არასოდეს გახდება. მანანა დილით იკრიფებოდა. ასევე ღვთის სიტყვაზე დაწაფება ადამიანს შეშვენის მისი საუკეთესო შესაძლებლობების გარეჟრაზე, როცა პიროვნების გონებრივი, თუნდაც ფიზიკური ან ინტელექტუალური უნარები ზენიტშია. განსხვავება და არა მსგავსება. უდაბნოში მოცემულ მანანასა და სულიერ საკვებს შორის ის არის, რომ მანანის მჭამელნი მერე დაიხოცნენ, ხოლო ღვთის სიტყვის შემთვისებელნი ფიზიკურადაც რომ მოკვდნენ,
სულიწმინდით დანიშნულნი, დაბევებულნი იცოცხლებენ. მარადისობაა ცათასაცმელში მათთვის გამზადებული იესოს მიერ მამა ღმერთთან საუკუნოდ ნედარებაში. გავიხსენოთ თუ რა სპირდება მათ ცხოვარი გამოცხადების წიგნში პერგამოს ეკლესიის ქრისტიანებს. გამარჯვებულებს მივცემ გადანახული მანანისაგანო. გამოცხადება 2:17. ინგლისურ ვერსიაში სიტყვა გადანახული გადათარგმნილია როგორც დამალული, ანუ ის რაც არ ჩანს. ასია, იესოს მორწმუნე ადამიანის მიწიერი ცხოვრებისას მას გარეგნულად რომ შეათვალიერებ არ ჩანს მის სულსა და გულში შენახული ბრჭყალებში დამალული სულიერი მანანა. ქრისტიანები ჩვეულებრივი, არაპრეტენზიული, მშვიდი, ორდინალური, ერთი შეხედვით მოსაწყენა წყნარი ხალხია, მაგრამ ისინი თიხის მსგავს სათუთ მყიფე ჭურჭლებში, ან თავიანთ სხეულში, ღვთის უხრწნად სულიერ მანანას ინახავენ და მისით საზრდოობენ, რომლის ნაყოფები მათ ცხოვრებაში ქმედებით, სიტყვაპასუხით, ცხოვრების წესით, ურთიერთობის არაორდინალური, ღვთიური უნიკალობით წარმოჩინდება. ყოველთვის ცნობილია მამაო ჩვენოს ლოცვის ის ვერსია, რომელიც მათე სახარების მე-6 თავში გვაქვს მოცემული, მაგრამ ახლა მე მის პარალელ ადგილს მოვიყვან შერწყმულად და ამის დავასრულებ. იგი მათე 6:11 და ლუკას 11:3 ერთად. მამაო ჩვენო, პური ჩვენი არსობისა, სულიერი გადანახული მანანა, მოგვეც ჩვენ დღეს და ყოველ დღე, დღითი დღე. უფალო იესო. ამინ. მადლობა. სიტყვა მანანა ებრაული არის და ებრაულად მას მან ხუ ქვია. მან ხუ ნიშნავს რა არის ეს? როდესაც დილით ადგა ხალხი და რაღაცა ესეთი ნამივით თეთრი რაღაცა ქინძის და მარცვლისნაირი რაღაცები დაინახეს, თქვენს ესეთი სიტყვა მან ხუ რა არის ეს? ქართულად ამას ნიშნავს სიტყვა სიტყვით. ასე შემორჩა მას მერე ქართველებმა მანანა რო უწოდეს ისე. რუსულში და სხვა სიტყვებში მანანა კი არ არის, მანა არის, მანა. ქართველებმა რატომღაც ესე დატოვეს ეს ებრაული ქართული მით მანანა. ხო ეს იყო ყოველდღიური საკვები და უცნაური არის კიდე ის რომ ამ ნივთიერებაში რამდენი ის იყო ვიტამინი ისეთი რომ ამით იკვებებოდა ხალხი და თან ძალიან ძლიერი მეომრებიც იყვნენ მერე და მერე მათ მოუწევთ შერკინება იმ ქანაანის დასამკვიდრებლად სადაც მიდიან მანამდე მათ დიდი გზა აქვს გასავლელი და უამრავი მტრები ყავთ მათ გზადაგზად აუძინებელი მტრებს ადალებს ყამალიკელები პირველი მე რო ჩადიან ქანაანში მე ქანაანის შესვლის დროს ეს მანანა შეწყდება უკვე იქ რომ შედიხარ ქვეყანაში ნო და დასახლდე და გაიმაგრო პოზიციები და აიღო მთელი ძალაუფლება ხელში უკვე აღარ გჭირდება ეს მანანა მაგრამ მანამდე 40 წლის მანძილზე ხომ რაც დაიწყეს გამოსვლა იქიდან ხეტიალის იმაზე მათ საჭმელი უნდათ ხო მარკეტი იქ არისო და არაფერი დადიოდნენ უგზე უკლოდ და თან 40 წელი ეს უკვე დაისაჯრენ ისინი და მაგიტომ დადიოდნენ ხომ ეს იმიტომ რომ არ დაუჯერეს კიდე ღმერთს ეს მე იქ ხდება ეს მივადგებით მაგთა სპეციალური ადგილია სადაც ეს მდგარი სასჯელი მოულინა ღმერთმა მას თუ ეს სასჯელი არის ურწმუნოებისა გამო კადეს ვარნას ისტორიას გავეცნობით მე ეს საჭმელი კიდე ბევრი იძახის მანანა ყოფილა ისეთი რომ აცნობილია აღმოსავლეთში ვინც ნამოგზაურებია და აღმოსავლურ სივრცე ვინც კარგად იცის თან მithumetes უდაბნო ხშირად მაგ ხალხს უსივდებათ ფეხები და წარმოიდგინეთ ახლა რა მოავლინა ღმერთმა ეს მანხუ რა საჭმელი იყო რა ნივთიერება ასეთი დღესაც ბევრმა არის ის რომ ამით იკვებებოდა ადამიანი და ფეხი არავის არ უსივდებოდა. ასე წერია ახალ აღთქმაშიც მე. უბრალოდ ვთქვათ ისუნავესთან წერია ეს რომ მათ ფეხი თქვენმა მამებმა ჭამესმა და ფეხი არავის არ უსივდებოდა. ყველა თვისების შემცვლელი იყო ეს ნივთიერება. ეს სასწაული არის და ყოველ დღე უყურებდნენ ამ სასწაულს. აქ თქვა ისეც რომ 6 დღე, ესე იგი მე-7 დღეს უქმე დღე იყო, აქ ეყრება საფუძველი შაბათის იმას, ერთი დღის უქმედ გამოცხადებას, მე ამას მე უკვე კონსტიტუციური სახე ნიჭება 19 თავში, 19-20 თავში. მანამდე კი აქ ხვდებით პირველად ესე შაბათის დაცვის ფორმას. შაბათ დღე უკვე არ უნდა აეკრიფათ მანანა, არ იქნებოდა მანანაციდან და წინა დღეს 2 დღისა უნდა შეეგროვებინათ ყველას აქ ისეც თქვა განიმარტა რა არის საზომი ერთეული წონისა გომერი ერთი ეფასე მეათედი იყო რომელიც სხვადასხვა მათემატიკური სიზუსტეებით არ ხასიათდებოდა ძველი ისენი ებრაული საზომი და წონით ერთეულები მაგრამ ასე თუ ისე მოქმედებდნენ ამ იმით ნუ ეს ზოგი მონაცემებით ლიტრა ნახევარია ზოგან 3.3 ეს რომ არ დავიბნეთ ამას არ აქვს დიდი მნიშვნელობა ფაქტია რომ ეს საზომი წონის ერთეული იყო მასასაც ამით იმაშუებოდნენ გომორა ეს ებრაული სიტყვა რომ მეათედი იყო ეფის და ეს თანამედროვე იმით რომ გადმოთაგნოთ სადღაც ლიტრა ნახევრიდან 3 ლიტრამდე არის სხვადასხვა ის არის ამაზე შეხედულება ჩემთვის ამას დიდი მნიშვნელობა არ აქვს ფაქტი ის არის რომ რაღაც გარკვეული წონისა და იმის იმას აძლევდა მითითება ღმერთი ეს უნდა აიღოთ
და ყველას ინდივიდუალურად მიაქციეთ ყურადღება ოჯახში, თქვათ, რომელიმე თუ ოჯახებად იყო, ვინმე თქვათ, ოჯახში იყო 10 სული, 20 სული, ერთი კაცი კი არ აგროვებდა ამას. აქ ინდივიდუალური მიდგომა იყო ამის მანანის მოგროვებისა. და ესეც კაი სიმბოლური სახეა, რომ ქრისტესთან ინდივიდუალურად უნდა მივიდეთ ჩვენ და არა კოლექტიურად. ჩვენ ვერ გადავრჩევით იმის გამო, რომ მამა ჩემია ქრისტიანი, ან ჩემი შვილი ვერ გადარჩება იმიტომ, რომ მე ვარ ქრისტიანი. ესეთი რამე არ გამოვა, იდენტიფიცირება აღარ ხდება. ადამიანთან უნდა მოხდეს ქრისტესთან, სულიწმინდის მეშვეობით. ამიტომ ვინც ინათლება ქრისტეში სულიწმინდის მეშვეობით, ნათლობა კი არის სწორედ არსი ნათლობის არის იდენტიფიკაცია, გაიგივება, რომ მე ვაიგივებ ჩემ თავს იესო ქრისტესთან, რომელმაც გამომისყიდა და სულიწმინდით მე ვინათლები. და მე სულიწმინდა არის ჩემში, რომ მუშაობას იწყებს. მესამე ჰიპოსტაზის დანიშნულება სწორედ ეს არის, რაც აგრეგატ საქართველოში დაკეტილი ეს. და უფრო ის არის რიტუალები. საქართველოში ხო სიყვარულსაც რიტუალური ფორმა აქვს. აი მაგიდაზე ძალიან ძლიერი სიყვარული იფრქვევა, მაგრამ მაგიდის მერე რო დათვრებიან, კისრის ტეხით ერთმანეთს ხოცავენ. საქართველო გაუცნაურია. აი მაგიდაზეა ყველაფერი ჩვენთან. მაგიდის ცნობიერება უკვე საქართველოში პარლამენტშიც. ლაპარაკებიც ესეთი ლექსიკონია, რაღაცა უაზრო ფამილარობა, ყველას მეგობარია, ძმაკაცია და მათ რა ვიცი, ძალიან ესეთი ფამილარული ურთიერთობები ისმის ტელევიზიიდან და არავინ არ იცავს წესებს ხომ, ეს არ არის სწორი, ხო ეს ფამილარობა არანაირად ის არ არის. ჩანს ერთი შეხედვით თქოს მოსიყვარულეები და საქმეზე ერთმანეთს არინდობენ. ეს ძალიან მტკიცა უახლოესმა წარსულის ისტორია მას გამოცდილება 9 აპრილი გაიხსენე და რა ვიცი, ყველანაირი იქ მე ამაგას რა მოყვა შაბნელი 92, 13, 14 წლები და ეხლა ესეთი არეული რაღაცა ვერ გაიგებ რა არის რა მანდ რა ტრიალებს მანდ ვერ გაიგებთ ხომ. ხო ასეთია ასეთი მართველი წრეების ნება და ძალის გამოვლინება და ამას ვერ გადაახტება კაცი. საშინელება ის არის რომ პარალელზე რელიგიური მოძრაობაც კი არასწორი არის. ხომ არის არასწორი სეკულარული პოლიტიკური მოძრაობა და მართლობა. ასევე არასწორია სულიერ რელიგიური და არა და გამსაზღვრელი ადამიანის მარადიზობაში შესასვლელად პარლამენტის კანონები კი არ არის. ღვთაებრივი კანონებით უნდა შევიდეთ ჩვენ იქითა ცხოვრებაში და ჩვენ დღეს ჩამოკრავს ეს ზარი, რამე თუ ვერავინ ვერ გადაახტება ამას, განწერული ვართ ჩვენ ცოდვის შედეგი სიკვდილი არის, მაგრამ ქრისტემ სწორედ სიკვდილზე გაიმარჯვა და კორინთელთა მე-15 თავი, პირველი კორინთელთა მე-15 თავი, პავლეს ეპისტოლე იგულისხმება, სწორედ ამაზე მიგვითითებს, რომ სად არის სიკვდილო შენი ნესტარი. დამარცხებულია სიკვდილი და ქრისტიანს ეს უხარია. კი გვაწუხებს ჩვენ გარდაცვლილი ადამიანთან გამოთხოვება, მაგრამ თუ რწმენა არ აქვს, რომ მას შეხვდები იქითა ქვეყანაში, არ ითვლები ქრისტიანად. ასე რომ ცხოვრება ამით არ მთავრდება. ჩვენ შემოსული ვართ ცოდვალ სამყაროში და დელი უბედურებებია ყოველი დღე, ეკონომიკური გაჭირვებები, სოციალური უსამართლობა, იურიდიული უსამართლობა, შემდეგ მუდმივ გაჭირვებაშია რიგითი ადამიანი პლანეტაზე, ხელფასი არ ყოფნის, გვატყუებს ყველა, გვატყავებს ყველა, ფაქტიურად მთავრობები მოწოდებული არიან ხალხი გაატყავონ, როგორც აღმოსავლეთში, ისე დასავლეთში და ყველგან, გაუთავებელი ამ გადასახადებით. აი ასეთ საშინელ დღეში არის ადამიანი და ხსნა თითქოს და არ არის. მიწიერი გაგებით ხსნა მართლა არ არის, იმიტომ რომ რამდენი ხალხი ხლა მანდ და არა მარტო მანდ შეყურებს ამაოთ ამ პარლამენტის წევრებს და არაფერი იქიდან სარგებელი არ არის. ჩვენ ხსნა მხოლოდ ღმერთმა დაგვიდო იმისა, რომ სამყაროს დაავადების მიზეზი შეგვასწავლა. დიაგნოზი დასმული იქნა, ბიბლია სწორედ არის სამყაროს დიაგნოზის დასმა და სამკურნალო საშუალებები და თავად მკურნალი იესო ქრისტე. ამის წინასახეებს ვეცნობით ძველ აღთქმაში და არა ის, რომ ჩვენ თავი გამოიჩინოთ ჩვენ ინტელექტუალური რაღაც პოზიორები და არიქათ ტაში დაგვიკრან. მე სულ არ მაინტერესებს და არც რელიგიური რიტუალებით უნდა მოვიხიბლოთ ისე, რომ დავლოშნოთ მღვდლები და არიქა ვიღაცა უწიგნური ხალხი განწესდა მღვდლებად და რავი, უფრო განათლებული ხალხი თაყვანს უტვინოს. ეს ყველანაირად მკრეხელობა არის. უტვინო კაც თაყვანს ემდეს გონიერი კაცი. მოსე ყველანაირად განათლებული კაცი იყო. წარმოგიდგენიათ მოსეს ადგილზე უტვინო კაცი, მთლად უტვინო. იმასთან ღმერთი არც დაიჭერდა საქმეს. მას ჰქონდა მიწიერი განათლების უმაღლესი დონე. ეს იყო ფარაონის შვილობილი, ფაქტიურად მზადდებოდა ფარაონად და აღიზარდა ეს სწავლა განათლება მიიღო მან ძალიან ძლიერ ისეთ ეგვიპტის ტაძარში, რომელიც მზის ტაძრად იწოდებოდა. ღვთაებრივი რამზე იმის ტაძარში მიიღო განათლება მოსემ და ეგვიპტე ძალიან ძლიერ ცივილიზებული ქვეყანად ითვლებოდა ყველა სფეროში თითქმის. ესე იგი თავის დროის უგანათლებულესი კაცი იყო მოსე, თავისი დროის და მიუხედავად ამისა 40 წელი მან მისი განათლება, მიწიერი განათლება ღმერთმა დაიწუნა და თავის მოწაფედ ჩარეცხარა მან ის, აი ესე ასწავლიდა ის და ჩვენ არ ვიცით როგორ მიდიოდა სწავლის ეს მეთოდი, ისევე როგორც პავლეს რო შეხვდა დამასკოს გზაზე იესო 3 წლით არაბიაში განმარტოვდა პავლე და მოწაფეთ იქცა იგი. იგი ხომ უშუალო მოციქული არ ყოფილა, 12 მოციქულში პავლე არ შედიოდა.
შემდეგ დაგვიანებით შევიდა დამასკოს გზაზე, ცნობილია პავლე დაასდევდა ქრისტიანებს და დამასკოს გზაზე შეხვდა რა ქრისტე და უთხრა რატომ დევნი მეო. მაშინ დაფიქრდა პავლე და მაშინ სრულიად 180 გრადუსით მოტრიალდა ეს პიროვნება, ვარი თქვა იმ მიწიერ თეოლოგიურ განათლებაზე და ისიც განმარტოვდა არაბიაში და აი 3 წლის მერე თუ ზუსტად 3 წელი იყო მოციქულები ქრისტესთან, ესეც 3 წელი ქრისტეს მოდა, მერე გამოდის უკვე სახარებას რო ავრცელებს. აი მაგალითი ვის გამო დავიღოთ და ეს ჩვენი მღვდლები არ ვიცი ახლა რო გამოწდება ვიღაცა გუშინდელი ნაჭყი პარტა და ახალგაზრდა მამაო წვერცამე და დღესდღეამე ქალზე რო ფიქრობს და თანეშინია ქალზე რო იფიქროს და ტელევიზორსაც საერთოდ უყურებს იქ პორნოგრაფიას, ასეთი ხალხისგან ახლა ნურცელოდებით სული ეს დასმეგობრები, ეს ცალკე ისე იუმორის სახით. ესე იგი აი ეს მანანა იყო ციური საკვები და ქრისტეც ადარებს ახალ აღთქმაში თავის თავს პურს. გახსოვთ ალბათ იესო ქრისტე არის პურიც, მე ვარ პური იძახის, მე ვარ წყალი. ისაც წყურია ჩემთან მოვიდეს და აღარასოდეს წყურვილი მას არ შეაწუხებს, ასევე მე ვარ პურიო. ეს წინასახეებია ძალიან ძლიერი და მართლაც რა ვიცი, ძალიან კარგი სურათია ნეტა მე ყოფილიყავ იმ ლაშქარში და თუნდაც ისეთივე ურწმუნო ხანდახან მეცხოვრო, მხოლოდ მენახე ეგ დიდებული გამოვლენება ღმერთისა და ეს დიადის სასწაულები, რომელიც იხილა ადამიანებმა და ისტორიამ შემოგვინახა ჩვენ. მართალია ახლა ქრისტემ ჩვენ უკეთეს მდგომარეობაში ვარ, იესო განსხეულებული, იესო მოვიდა დედამიწაზე 2000 წლის უკან და მან ცოდვა გამოისყიდა და ჩვენ დაგვიტოვა ძალიან ძლიერი რწმენა და იმედი იმისა, რომ სიკვდილი არ შეგვაშინოს და რომ დავტოვებთ ქვეყანას, დავტოვოთ ადამიანურად, ყველაფერი მივატოვოთ სხეულთან ერთად, ყველა ის წარმოდგენები, რომელიც ჩვენ გვაქვს ეგვიპტური სამყაროდან და გადავიდეთ ღმერთთან, დავეონოთ მარადისობაში. ეს არის ამოცანა წმინდა წერილისა შევაყვაროს ღმერთი, რომელიც არის ჩვენი მხსნელი მამა და უფალი. ამიტომ არის ლოცვაში, რომ მამაო ჩვენო, რომელი ხარ სათაშინა, მამა არის ჩვენი და ღმერთმა მამა არ უნდა უწოდოთ არავის გარდა ღმერთისა. და დანარჩენი მოადგილეები არიან მშობელი, ჩვენი ნამდვილი მშობელი ღმერთია, ვინც სული ჩამიდო მე და არა დედა და მამა. ჩემი დედა და მამა არის საშუალება, რომ შეხვდნენ ერთმანეთს და სული დედმამას კი არ მოუწია ჩემთვის და არც იცოდა დედამ 9 თვის მანძილზე მუცელში მე როგორ ვიზრდებოდი შიგნით. მან არც არ იცოდა, არავინ არ იცის ეს. ის ღმერთი მზრდიდა მე მუცელში და მე გამოვედი მე ამ ცოდვილ სამყაროში და ცოდვილ სამყაროში შეყვარება რო დავიწყე და მისი განხილულაც გზადაგზა დამედევნა, მაშინ წამომეწია იესო და მითხრა, ეს არ არის ნამდვილი სამყარო. ნამდვილი სამყარო არის იქ, სადაც მე ვარ. და აი, როდესაც ჩვენ ამას ვეცნობით უკვე, ვდებით რა არის სათასასუფეველი, რომ ღმერთი პატრონი არის, სამყაროს ყავს პატრონი, არავინ არ დაიკარგება უკვალოდ, ადამიანი თვითონ ირჩევს თავისი ნებით ღმერთთან იყოს თუ არა, ასე რომ ვერ გაიმართლებს თავს, ჩვენი ნებით ავირჩიეთ რა ღმერთთან დავანება, მე მინდა სიცოცხლე და არა სიკვდილი, მე არ მინდა ღმერთს დაშორებული ვიყო მარადისობაში, მე მინდა მასთან ვიყო, რომ დავიღალე ამ სისულელეებით, რაც დედამიწა ქვია, ამდენი ტანჯვით, ვაებით, შეიყვარებ ადამიანს და მე გულს დაგწყვიტავს. ჩადებ კვერცხებს რომელიღაცა პიროვნებაში და ღმერთი გამოგაცლის. სულ ვაი უშველებაში ვარ ჩვენ, ხომ, აი, ოთარანთქვის სიმბოლოა იმ მშობელისა, რომელსაც შეყვარებული შვილზე ღმერთი გამოაცლის და თვითონაც დააკვდება საფლავზე. მე არ მინდა გავდე ოთარანთქვის, მე მინდა ვიყო ქრისტიანი, რომელსაც რწმენა და სიხარული აქვს იმისა, რომ სიცოცხლე არის ერთადერთი მარადისობა და სიკვდილი განაქარვა იესომ ჯვარზე გაკვით. მან დაამარცხა სიკვდილი და ეს ამბავი შემოიტანა. დადო ჩემში ახალი აღთქმა, ჩემი გულისა და ტვინში, სულიწმინდის მეშვეობით და ჩემ ძველ სხეულში ახალი ადამიანის დაბადება დაიწყო. იგი არის ჩემი სულიერი მშობელი, რომელიც მუშაობს და წარმოშობს ჩემში ახალ ადამიანს. და ეს ახალი ადამიანი ჩემ ძველ სხეულს ითოკავს და იმონებს, როგორც პავლე იტყოდა, იმის პერიფრაზირება მოვახდინე მე ახლა და ეს არ არის რიტორიკა. ხო, ეს ნამდვილად ესე მჯერა და მწამსმე და უკვე ის მიგრძალავს მე რა გავაკეთო ამ სიტყვის კარგი გაგებით და არა ისე კონსტიტუციური გაგებით. მოკლედ სურვილი, მიწიერი სურვილები ჩვენ აღარა გვაქვს და თუ ხანდახან წაგძლებს სული როგორც აი ისრაელის ერთს მოსდეს აი შესაბამის თავებში რო გავეცანით, მხოლოდ იმიტომ რომ ჩვენ რწმენა არა გვაქვს, ამან დაგვაფიქროს. გავიზარდოთ რწმენაში ისე რომ ბოლოს და ბოლოს საყვედურები ჩვენგან აღარ მოდიოდეს. თუმცა ღმერთი ყველაფერს ყვატიოს, ღმერთი არასოდეს არ მიგვატოვებს, ემანდარი ჩვენ არ მივატოვოთ ღმერთი ჩვენი არასწორი რწმენისა გამო და ბოლოს ვთქვათ, არ არის კაცო ღმერთი გამომარჯოს, ათი რაც გინდა ჭამესვი დრო ვატარე და ერთხელ ვართ დაბადებული და მოგვტებით. ესეთი გამოთქმაც იყო საქართველოში, ჭამესვი გაიხარე ერთხელ მოხვედი რა. ყოფნა თუ არ ყოფნა, ყოფნა წრუჭუნჯა ყოფნა გამიგე მეორეთ ვნა ნეახური ხო არა ხარ ამოხვიდე. გახსოვთ ალბათ ეს მულტიპლიკაციური ფილმიდან ამოღებული 1000 სისულელეები, რომელიც არანაირად ქრისტიანული არ არის. აი ეს მის გადაფასება არ მოხდა ქართული ცნობიერებაში და ინერციით მარქსისტული ცნობიერების ხალხი შეეხეტა მარქსისტ კომუნისტ შიოლაშვილთან და იმასაც მღვდლები განწესებული ყავს ათეისტები, მატერიალისტები, ჭამენ, სვამენ, დროს ატარებენ, ატყვევენ ამ ხალხს. როდემდე გაგრძელდება ხალხის გამოთაყვანება. ამიტომ ჩვენ ოაზისივით გვაქვს იესო ქრისტე და აგერ ბიბლია.
ყველა სახში აქვს წყალი და არც იცის რომ მივიდეს და დალიოს. ადაშალი წიგნი წაიკითხე. გაგიჭირდება ჩინურია თავიდან, მაგრამ როგორც კი გული გათბება, უკვე თანდათან შორეული ახლებელი ხდება. აი ესეთი დამოკიდებულება უნდა გქონდეს ბიბლიასთან. თავიდან რა თქმა უნდა იგი შორს არის ჩინურია, რაღაც იმნაირია, მაგრამ როგორც კი ვეგუებით, ვეცნობით, მუდმივად ისეთი თბილი და ნაცნობი და ახლობელი ხდება, მეტი რო არ შეიძლება. ასე არავინ არ თქვას რომ ეს ძნელია, ამას რა წაე, რა თმინდა ესა წავიდეთ მღვდელთან, ეს არის თავის არიდება და ეს ცუდად დამთავრდება, არასოდეს თქვენი სულის ხსნა არ ჩააბაროთ სხვა ადამიანს. არავის. მასწავლებლად მე ყველა შეიძლება იყოს ზოგს ნიჭი აქვს, ზოგს არა აქვს. ახლა ყველას აქვს მასწავლებლის ნიჭი, თავად ბრძანებს სულიწმინდის მეშვეობით იაკობი თავის ერილში, იაკობის სახელს რო ატარებს. ყველა ნუ გავხდებით მასწავლებლებად. საქართველოს ახლა ყველა პროფესორია, ყველა მასწავლებელია და ამიტომ არის ურიგდებიან ერთმანეთს ამბიციურობაც მძლავრობს აქა და არის გაუთავებელი გამიშვი და გამაკავე. კინკლაობები, ძალაუფლებაც ვეღარ გადაინაწილა ხალხმა, ვინ პრეზიდენტია, ვინ პარლამენტის წევრია, ვინ რა არის და მთლიანობაში ადამიანი, ჩვეულებრივი ადამიანი მან გამინავს, იმიტომ რომ ცოტაა სიცოცხლე და ისეც ატარებ უშინაარსოდ. უშინაარსოდ ხო ატარებ, ღარიბად ხო ატარებ. და აღარც ისიცი მომავალში რა გელოდება. ამიტომ ჩვენ ხალხმა მოვემზადოთ ყველანაირად მზად ვიყოთ გადასასვლელად. თორე ჩვენ ერთ დღეს დავტოვეთ, როგორც საქართველოს დავტოვე მე და უკვე გადავედი სხვა ნაპირზე, ასე აქედან მე გადავალ იმ ნაპირზე და იქ დავივანებ, სადაც მარადისობა არის. და დედამიწა მთლიანი არის ჩვენი და კარგი არა დაწყევლილი კი არა, რომელიღაცა გიყვარს შენი ადგილი, სადაც დაიბადე, ძალიან მეაშურე იმ ადგილს ხომ. ჩვენთან თბილისში ძალიან ბევრი თბილისელი კი არ არის. თბილისში იშვიათად დაბადებული ადამიანები, ძალიან ბევრი სოფელშია დაბადებული და მე სიბერის დროს სოფელს აკითხავდნენ. მაგრამ ამითა კი არ იგმობა ადამიანი რომ შენ ადგილს აკითხავ. ყველას თავისი რწმენა აქვს. მე ჩემი რწმენა მაქვს, მე ახლა უკან იმიტომ არ მივაკითხავ, ახლა ბებია ჩემივით, თქვათ თბილისში დამარხეთ რომ მე ქრისტიანი კაცი ვარ და არანაირი მნიშვნელობა არ აქვს მე სადავიმარხები. ამას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს ჩემთვის, იმიტომ და აღდგომას ვექვემდებარები და იქითა ქვეყანაში უნდა გადავიდე მე ცათასასუფეველი და ცათასასუფეველი რომ არსებობს ისეთივე რეალობა ეს როგორც ეს მზეს ხედავ რეალური არის და ეს ჩემთვის ეს არის ბიბლია და ალა მღვდელის პუტუნი და აქ მკვდრებს წესები აუგე და გაუთავებელი საფლავებზე თავის რახარუხი და ტირილები და დამწუხრებულ ხალხს რო უყურებს საფლავზე გული მეიკუმშება ამათ ღმერთი წაანთ იმიტომ რომ სიკვდილი ხო არ არის ქრისტემ გაიმარჯვა სიკვდილზე დაელოდე ცოტა ხანი მოგდები და შეხვდები იმას თუ იმას ქრისტეს წამდა და შენ გწამს თუ არცეც ქრისტე არ აწამს ერთად ამოხდებიან იქ ჯოჯოხეთში ყველა ეს ხალხი ვინც ქრისტეს დაიწუნა ვინც ქრისტე არ მიიღო იმიტომ რომ მადლით ვართ გადარჩენილები და არა ჩვენი დამსახურებით და ჩვენი სიჭკვიანით და ჩვენი სილამაზით მადლი ეს არის დაუმსახურებელი საჩუქარი ღმერთმა მოიღო ეს მადლი და ჯული ლაიტმოტივად გაზდებს ბიბლიას აი რომ მე-19 თავში რომ მივადგებით მადლი გაცვალეს ჯულში და ეს იყო ისრაელიერის ტრაგედია ამას შემდეგი თავებზე გავეცნობთ. აუგე ამით დავამთავროთ გემშვიდობებით ამ თემასთან დაკავშირებით.